BMG წარმოგიდგენთ. დილა მშვიდობის 12 მარტია მოგესალმებით თავდაპირველიდან საქმიანი დილა მე გიორგი ისაკაძე ვარ ეს შაბათ-კვირა ყველანი ჯიუტად და გვაქვს ამის მიზეზი ნატო გელაშვილის დეკემბერი დადგოდან ვღიღინებთ რომ ციდან ცვივა ფანტელი ციდან ფანტელი არ ცვივა ჩვენმა რაგვისტებმა კიდევ ერთი ბრწყინვალე გამარჯვება მოიპოვეს და გემრიელათაც მოულხინეს განსაკუთრებით აეროპორტის გასასვლელში და მათი ომახიანი შეძახილი და მათი ომახიანი ასე ვთქვათ იმღერება ნატო გელაშვილის ამ არაჩვეულებრივი კომპოზიციისა ჩაყვა მთელი ამ შაბათ-კვირის და დღევანდელი ორშაბათი დილის განმავლობაში წარმატებები ჩვენს რაგბისტებს და ბედნიერი და წარმატებული დღე ყველას ბარაკა ჩვენს ოჯახებს მშვიდობა და ჯანმრთელობა. კარგი, დავიწყეთ ახლა უკვე შედარებით საქმიანად მიუდგეთ ამბებს. კიდევ დამატებითი ამბები ამონარიდით ვიწყებ. ბოლო წლებში საქართველოს კონკურენტულ ტურისტულ მიმართულებად იქცა. აი ესე აჰედლაინებს თავის მორი განცხადებას სოფლიო ბანკი საკუთარ ანგარიშში წერს და აღნიშნავს რომ ქვეყანა შეუძლია გააზარდოს ტურიზმიდან მიღებული შემოსავალი ზამთრის კურორტების ეგრეთ წოდებული მაის ტურიზმისა და wellness და spa მიმართულებების განვითარებით. ტურიზმის სექტორის განვითარების პრობლემურ საკითხად მსოფლიო ბანკი ასახელებს კვალიფიციური მუშახელის ნაკლებობას. ეს კვალიფიციური მუშახელის პრობლემა როა მოიწურება, მე რას დაასახელებენ საერთაშორისო ორგანიზაციები. ნაკლებად განვითარებულ საგზაო ინფრასტრუქტურას, კი ბატონო, ასევე განუვითარებელ საჰაერო ინფრასტრუქტურას რამდენისგენებოდ და საჰაერო სივრცის შესახებ ორმხრივი ხელშეკრულებების გაუმჭირვალეობას. შეიძლება ნაკლებობა იყოს და გაუმჭირვალეობა აქ ვერ გავიგე, ეს მოსაკითხი ამბავია. პრობლემად სახელდება გარემოს დაცვითი რეგულაციების აღსრულება. მსოფლიო ბანკი აღნიშნავს, რომ ამ მიმართულებით ქვეყანამ დამატებით უნდა იმუშაოს და ზოგიერთ შემთხვევაში რეგულაცია გაამკაცროს კიდევ ერთი ამონარიდი. საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე დაბალბიუჯეტური მიმართულებაა. ასევე ქვეყანაში იაფია მუშახელით საქართველოში ტურიზმის განვითარებას ხელს უწყობს ლიბერალური სავიზო რეჟიმი და სათამაშო ბიზნესი, რაც იზიდავს ტურისტებს რეგიონის ქვეყნებიდან, სადაც იგივე კაზინოების საქმიანობა მაგალითად აკრძალულია, აღნიშნავს მსოფლიო ბანკი. ეს ამბავი რო სცოდნოდათ მსოფლიო ბანკში ალბათ უფრო მეტად დაიღრებოდნენ საქართველოს ტურისტული ინდუსტრიის პერსპექტივის ქება დიდებაში, ამბავი კი ასეთია. თბილისში, ახვლედიანის ქუჩაზე, იბისის ბრენდის სასტუმროს მშენებლობა იგეგმება. შესაბამისი განაცხადებით, თბილისის მერიის არქიტექტურის სამსახურში განსახილველად შესულია. საუბარია ახვლედიანის ქუჩა 22-ში არსებული 1269 კვადრატულ ფართობზე სასტუმროს მშენებლობა. ობიექტი პროექტ 50 ქონება შენი სასტუმროსთვის ფარგლებში აუქციონზე ქონების მართვის ეროვნულ სააგენტოს ქონდა გამოტანილი. აუქციონის პირობების მიხედვით მყიდველი ვალდებული იყო უძრავ ქონებაზე განეხორციელებინა სულ მცირე 600,000 ლარის ინვესტიცია და არანაკლებ 100 ნომრიანი სასტუმროს მშენებლობა. მერიაში შეტანილი განაცხადის მიხედვით მიწის მფლობელად კომპანია ბეტა ჯგუფია დასახელებული. რამდენად აკმაყოფილებს ის ამ და ყველა სხვა ასე ვთქვათ კრიტერიუმებს განსაკუთრებით ქვემოვერისთვის დამახასიათებელს, ამას ყველაფერს ცხადია უფრო დეტალურად მოვიკითხავთ. ეს მომავალში მანამდე კი პირველმა ვიცე-პრემიერმა ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა დიმიტრი ქუმსიშვილმა და ესპანელმა ბიზნესმენმა ალეხანდრო პასტრანამოლერომ თბილისის ისტორიულ უბანში მეიდანზე მაღალი კლასის ბუტიკ ჰოტელი მესონ ბუტიკ ჰოტელი გახსნეს ამავე სახელწოდების სასტუმროს გახსნას გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრი ლევან დავითაშვილის დაესწრო. მოდი მოვისმინოთ მათი კომენტარები.
აქვს 14 სასტუმრო ოთახი ამ ეტაპზე, თუმცა იგეგმება 25 ნომრამდე გაზრდა ამ სასტუმროსი. საკმაოდ კარგი ადგილია და ვფიქრობთ, რომ უახლოეს პერიოდში ბოლომდე დაიტვირთება, იქიდან გამომდინარე, რომ ტურიზმი მზარდისფეროა ჩვენს ქვეყანაში. დღემდე ინვესტირებულია 3,5 მილიონ ლარზე მეტი. მთლიანად არის ევროპული ინვესტიცია, რაც განხორციელებულია ამ სასტუმროში. არქიტექტორი არის ცნობილი არქიტექტორი იტალიელი ჰერბერტ ბენარანდა. ჩვენ სასტუმროში ყველაფერი გაკეთდა ევროპული სტანდარტების შესაბამისად, ისე რომ მთლიანად შენობა როგორც ტექნიკური, ასევე დიზაინერული კუთხით აკმაყოფილებს მთლიანად ევროპულ სტანდარტებს. საპატიო სტუმრებმა დაათვალიერეს სასტუმროს ინტერიერი და ნომრები, რომლებიც საერთაშორისო აღიარებულმა იტალიელმა არქიტექტორმა ჰერბერტ ბენარანდამ უკაცრავად დააპროექტა. უშუალოდ სასტუმროს შენობა მე-19 საუკუნეში აგებული კულტურული ძეგლი გახლავთ, რომლის ფასადიც აღნიშნული ეპოქის შესაბამისად იქნა შენარჩუნებული. სასტუმროში, რომელიც ამჟამად 14 ნომრიანია, აი მოგახსენეს კიდეც მესვეურებმა 3,5 მილიონი ლარის ინვესტიცია არის გაკეთებული, გერმანულ-ესპანური, არქიტექტურა იტალიური. სამომავლოდ იგეგმება დამატებით კიდე 2 მილიონი ლარის ინვესტიცია და ასევე განხორციელდება ამ სასტუმროს შევსება 25 ნომრამდე და დაემატება საკონფერენციო დარბაზი, აუზი, სპა ცენტრი და რესტორანი. ან ერთის გარეშე როგორ შეიძლება, ან მეორეში, ან მესამეში, ან მეოთხეში. დაველოდოთ წარმატებები ამ სასტუმროს მესვეურებს, ინვესტორებს, მათ ქართულ პარტნიორებს. თბილისში ეს არ არის ერთადერთი საინტერესო ამბავი. წვიმიან და ქარიან სადაგ დღეებში კახა კალაძე ბოტანიკურ ბაღს სტუმრობდა და ფონდი ქართულს მორიგ პროექტს გაეცნო, რომლითაც წავკისის წყლის ხეობის განვითარების პროექტი იწყება და რომელიც სათავგადასავლო მარშრუტების ველო და საფეხმავლო ბილიკების მოწყობას ითვალისწინებს. კალაძის განცხადებით, პროექტი ბოტანიკურ ბაღში სათავგადასავლო მარშრუტისა და ვიზიტორთა ცენტრის მოწყობასაც ითვალისწინებს, რაც ბაღს დამატებით ფუნქცია შეძენს. პროექტის განხორციელება ასევე ბოტანიკური ბაღის ხელმისაწვდომობისა და ტურისტული პოტენციალის ზრდას შეუწყობს ხელს. მეორე დღეს პრეზენტაციიდან თბილისის მერმა შედარებით მეტი სიწყადე შეიტანა კომპანია სვეტის ამბავში და განაცხადა, რომ ამ კომპანიას სამშენებლო ნებართვა არ გააჩნდა კონკრეტულ ადგილებზე და ლოკაციებზე და სახანძრო უსაფრთხოების ნორმებიც არ ჰქონდა დაცული. ერთი უნებართვო მშენებლობაა, ციტირებ კალაძეს, ამ კონკრეტულ კომპანიას არ ჰქონდა მშენებლობის ნებართვა კონკრეტულ ადგილებზე და ისინი ახორციელებდნენ მშენებლობას, რაც კატეგორიულად მიუღებელია თბილისის მერიისთვის და ხელისუფლებისთვის. მეორე დარღვევა კი გახლავთ სახანძრო უსაფრთხოების მიმართულებით. მოდი, ჩემს ამონარიდებს მოусმინოთ თბილისის მერს. ჩვენ როდესაც მოვედით ქალაქის ხელისუფლებაში და დავიწყეთ ჩვენი უფლებამოსილების განხორციელება, ცენტრალურ ხელისუფლებასთან ერთად 51 დადგენილებაში შევიტანეთ ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილება, ისევ ჩვენი უსაფრთხოებისთვის ძალიან ცუდია არსებული სიტუაცია, რომელიც გვაქვს კომპანიას. ჩვენ მივეცით შესაძლებლობა, რომ გამოასწოროს ეს ყველაფერი, რაც ჩვენი მხრიდან იქნა მითითებები მიცემული და გამოსწორების შემთხვევაში მათ მიეცემათ შესაძლებლობა ჩვეულებრივ რეჟიმში გააგრძელონ მუშაობა. ხა უკანონოდ ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ ვერავის ვერ მიცემთ იმის შესაძლებლობას, რომ უკანონო მშენებლობები ახორციელონ დედაქალაქში. ჩვენ ხედავთ სანამდე მივედით და რა მდგომარეობაში ვართ, ასე რომ ამას თავი არ უნდა დაუხაროთ და ძალიან პრინციპულები უნდა ვიყოთ. 51 დადგენილება, აი აქაც მოახერხეს და 51 დადგენილება. 51 კამერას და 51 მანქანებს ყიდულობა, 51 დადგენილება. სულ 51 დადგენილება გააკეთეთ, მთავარია ეს დადგენილებები ყველანი მუშაობდეს, აღსრულდეს და ამისთვის 51 ჯერ არ დაგჭირდეთ გარჯა. ერთხელ და სამუდამოდ მხოლოდ და მხოლოდ. კომპანია Space, რომელიც ქვეყანაში ელექტრომობილების ქსელს ქმნის 2017 წლის განმავლობაში ელექტრომობილების დამტენების მიერ მოხმარებული კილოვატებისა და ქსელში განხორციელებული დატენების სტატისტიკას აქვეყნებს. აქაც საინტერესოა. ბოლო მონაცემებით Space ქსელში ჩართული დამტენების რაოდენობა
40 მიაღწია. ნუ აი ერთიც და 51 იქნებოდა და დარწმუნებული ვარ უკვე თბილისის მერის მესვეურები მივიდოდნენ 51-ის ელექტროდამტენის გახსნაზე. მაგრამ შეძლებთ თოლო მოიცადეთ ერთ წუთი კომპანია აცხადებს რომ შედეგად 51 ტონაზე მეტი CO2 არ გავრცელდა ატმოსფეროში 2017 წელს. თქვენ რა გეგონათ აქ 51-ს არ ვახსენებდი? ელექტრომობილების დამტენების მიერ გასულ წელს მოხმარებულმა ელექტროენერგიამ 59491 კილოვატი შეადგინა, ქსელის დამტენებში განხორციელებული ტრანზაქციების რაოდენობა კი 6175-ია. საქართველოში ელექტრომობილების პოპულარობა მზარდია, სხვა შორის შსს ინფორმაციაზე დაყრდნობით, მხოლოდ გასულ წელს საქართველოში 809 ელექტრომობილი შემოიყვანეს. ისე დიდი მნიშვნელობა არა რა ტიპის საწოლზე მოძრაობს თქვენი ავტომობილი, თუ გინდა თლათ ილონ მასკზე ყავდეთ პირდაპირ მიერთებული, მათ ვისაც ოჯახური შემოსავლები 40000 ლარზე მეტი აქვს და არა 51-ზე. ავტომობილის გადასახადის გადახდა 2017 წლის შემოსავლების მიხედვით მოგიწევთ. მოკლედ, გასული წლის შემოსავლების მიხედვით ქონების დეკლარირება 2018 წლის 1 ნოემბრამდე უნდა მოხდეს, ანუ წელს 1 ნოემბრამდე გადასახადის წლიური განაკვეთი განავრცელის ოჯახის მიერ საგადასახადო წლის განმავლობაში მიღებული შემოსავლების მიხედვით არის დიფერენცირებული. კერძოდ, 40000-დან 100000 ლარამდე შემოსავლის მქონე ოჯახებისთვის ავტომობილის ღირებულება არანაკლებ 0.5 მიასედის და არაუმეტეს 0.2 იქნება გადასახდელი. ხოლო 100000 ლარის ან მეტი შემოსავლის მქონე ოჯახებისთვის ავტომობილის ღირებულება არანაკლებ 0.8%-ია და არაუმეტეს 1%-ის. ახლა მოდი ვნახოთ, ვის მოუწევს ამ გადასახადის გადახდა. აგერ ჩემო ბატონო, უშრომია ჩვენს მოაზროვნე გრაფიკოს ანალიტიკოს შელიუს ნიკოლოზის თურპირიქით ნიკოლოზ შელიას. შემოსავლების სამსახურის ცნობით საანგარიშო თვის მიხედვით გაცემული თანხებისა და დაკავებული გადასახადების შესახებ ინფორმაციის თანახმად 40000 ლარზე მეტი შემოსავალი და შესაბამისად 100 და ამ კონკრეტულ შემთხვევაში 100000 ლარზე ნაკლები 35418 პირს უფიქსირდება, ხოლო 100000 ან უფრო მეტი შემოსავალი დაახლოებით 10000 ადამიანს ჰქონდა, უფრო ზუსტად 9728. აი ეს არის კატეგორია, რომელსაც წელს უკვე მოუწევს აი ამ გადასახადის გადახდა. მინდა ვაღიარო და ეს იყოს ჩემი ორშაბათის აღსარება სატელევიზიო, რომ ყოველთვის მაკლდა ეს თემატიკა ჩვენს ბიზნეს გადაცემებში და იმედია ამით დამატებით ინსპირაციას მივჩემ ჩვენს პროდიუსერებს, რომლებიც გმირულად შრომობენ და კიდევ უფრო დაძაბულ რეჟიმში მოუწევთ ამ და მომავალ სეზონებზე შრომა ეკაბაშაროს და თამუნა ქემეტელიძეს გულისხმობ. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს საზღვაო ტრანსპორტის სააგენტომ ჩემო ბატონო საქართველოს გემების სახელმწიფო რეესტრში საერთაშორისო ნაოსნობაში ჩართული უცხოელი გემთმფლობელების საკუთრებაში არსებული კიდევ 2 გემი დაარეგისტრირა და ორთავე თევზსაჭირი გემებია, მაგრამ მე რა არის ცუდი მორჩით ახლა დილა ადრიან უარყოფიძე ფიქს და მოიმართეთ პოზიტივისკენ, მიუხედავად საკმაოდ რთული დროებისა, სხვანაირად არც საქმე გამოვა და არც ხეირიანი ქვეყანა გვექნება, ხო და ჩვენს ახალ გემებზე მათი სახელია კაპიტან რუსაკ და ივან გოლუბეც. დღესდღეობით საქართველოს გემების სახელმწიფო რეესტრში, რომ იცოდეთ, საერთაშორისო ნაოსნობაში ჩართული სულ არის 28 ცურავი საშუალება. საზღვაო ქვეყანა ვართ და ეხლა მართლა სერიოზულად გვჭირდება ამ მიმართულებით განვითარება. ეს განვითარება სჭირდება ყველაფერს. დაწყებული ჩვენი სამზარეულო კულტურიდან დასრულებული სერიოზული სანაოსნო, ოღონდ კონკურენტული და არა ემოციური სანაოსნო მიმართულების აწყობით, თორე 3000 წელია ვიმეორებთ, რომ საუკეთესო ზღვა გვაქვს და ვიდრე ჩვენი შვილიშვილები არ დაგვწყევლიან შუაგულ ევროპიდან ან ახალი ზელანდიიდან, რატო ვაცხოვრებდნენ ჯერ სისხლიან 9 წელიწადში, მერე 10 წლიან ამდენ ტყუილში და მანამდე არ დავიკაპიცებთ ხელს და არ შევქმნით კონკურენტულ, მაღალ ტექნოლოგიურ და გაყიდვაზე ორიენტირებულ ინდუსტრიებს, ну ცხადია თუ ის შექმნას დაექვემდებარება და არა ემოციური ლოზუნგები და სალღიგზელოები, ლეგენდები
საზღვაო ქვეყანა საქართველოზე, რომელსაც ბევრი გემის კაპიტანი ჰყავს და თავად ფლოტი არ არსებობს. ეკონომიკის სამინისტროზე გამახსენდა ამასწინდელი ამბავი, რომელიც სააგენტოებმა გაავრცელეს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ანტიკორუფციული სააგენტოს თანამშრომლებმა ჩატარებული ოპერატიული სამძებრო და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად წინასწარი შეთანხმებით ჯგუფურად დიდი ოდენობით თანხის მოტყუებით დაუფლების მცდელობის ფაქტზე საქართველოს მოქალაქეები კოტე და დავითი დააკავეს, რომელთაგან ერთ-ერთი თავს ასაღებდა საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს თანამშრომლებლად. წინასწარი შეთანხმებით თურქეთისა და საქართველოს მოქალაქეებს თითქოს და სამსახურებრივი მდგომარეობის გამოყენებით და სამინისტროს სხვა მაღალი თანამდებობის პირების დახმარებით თბილისში მდებარე სახელმწიფო საკუთრებაში არსებულ მიწის ნაკვეთს აუქციონის წესით შეძენაში დახმარებას დახმარდნენ, რის სანაცვლოდაც მათ 200,000 ლარის გადახდა მოსთხოვეს. მიმდინარე წლის 8 მარტს დაკავებულებმა აღნიშნულ მოქალაქეებს წინასწარ გამოართვეს მოთხოვნილი თანხის ნაწილი 50,000 ლარის ოდენობით, რა დროსაც ისინი სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ანტიკორუფციული სააგენტოს თანამშრომლებმა ბრალდებული სახით დააკავეს. ამასობაში კი ბიზნეს მედია ლანჩის ქოლგის ქვეშ, ქოლგა არ დასჭირდათ სტეიქჰაუს პირველის ლოკაციაზე ელენე კვანჭილაშვილმა საინტერესო ბიზნეს ლიდერები შეყარა. გემრიელათა წაიხებს ეს საინტერესოთაც ისაუბრეს წამყვანი სადაზღვევო კომპანიის ხელმძღვანელები ინდუსტრიაში არსებულ პრობლემებზე ღიად საუბრობენ, ისინი გემახსოვრებათ, რომ უკლებლივ ყველან, ანუ საქართველოში არსებულმა თორშტები 17-ვე სადაზღვევო კომპანიამ ხელი მოაწერეს ღია წერილს საქართველოს ხელისუფლების სახელზე, გადახედოს გადაწყვეტილებას და ამოქმედოს ესტონური მოდელი, ანუ მოგების გადასახადის რეინვესტირების შესაძლებლობა სადაზღვევო ინდუსტრიისთვის. მოდი მოусმინოთ ჩვენს სადაზღვევო კომპანიების ლიდერებს. განვითარებაზე ვსაუბრობთ, ანუ განვითარების ხელშეწყობაზე. საუბარი იმაზე, რომ ძალიან მარტივად და ცუდად და უხეშად რომ თქვა, საუბარი იმაზე, რომ ჯიბეში არ ჩავიდოთ რა მოგებასაც დავწერთ და განვავითაროთ ჩვენივე კომპანია, რაც ნიშნავს თუნდაც ძალიან ბანალურად, ბევრ შემთხვევაში მეტ თანამშრომელს, მეტ დასაქმებულ ადამიანს, მეტ ტექნოლოგიურ პროგრესს, მეტ სიკეთეს ისევ და ისევ ამა თუ იმ ინდუსტრიის მომხმარებლებისთვის. ამიტომ ძალიან მიჭირს წარმოვიდგინო, აი რა არგუმენტი შეიძლება იყოს, რომ არაუშავს ვიქნებით განვითარების ხელშეწყობის გარეშე. საერთოდ ნებისმიერი რეფორმა უნდა შეეხოს თანაბრად ყველას. ჩემი გადასახედი ასეთია, რომ არ შეიძლება დისკრიმინაციულად გაყო ესე ვთქვათ, ვის როდის შეეხოს და ასე შემდეგ. ეს ისე ზოგადად. რაც შეეხება კონკრეტულად დაზღვევას დღეს ყველაზე მეტად ჭირდება რეინვესტირება, თანხების ჩაბრუნება ბიზნესში, იგივე სავალდებულო პროდუქტების შემოსვლასთან დაკავშირებით, იგივე საწესდებო კაპიტალის ზრდასთან დაკავშირებით, იგივე სადაზღვევო ინდუსტრიამ, მე მგონი პირველმა არ მახსენდება ბანკები, არ მგონია რომ ბანკს აფინანსებდნენ, ჩვენ დღეს უკვე ახალი კანონით ჩვენს დედამხედველს, ესე ვთქვათ, ჩვენი მოგები, ჩვენი შემოსავლებიდან ყალებში ვინახავთ, ანუ ჩვენ ვაფინანსებთ ამ სტრუქტურას საჯარო სახელმწიფო უწყებას. სადაზღვევო კომპანიების თავარი ერთ-ერთი შემოსავალი უნდა იყოს ისევ და ისევ რეინვესტირება. ანუ ჩვენ რომ უყურებთ ამ სრულად სადაზღვევო კომპანიებს. არ არის მაშინ რა პლუსი ექნება ამ ესტონურ მოდელს? თუ მოგება არ არის, რა თქმა უნდა, არაფერი არ ხდება, მაგრამ ჩვენ ხო გვინდა ბაზარი განვითარდეს. თუ არის რეალურად, უნდა მიეცეს ინდუსტრიას საშუალება, რომ განვითარდეს. და მოახდინოს ამის რეინვესტირება ისევ ეკონომიკაში და ისევ და ისევ სადაზღვევო კომპანიის ბუნებიდან გამომდინარე. გახსოვთ ალბათ წინა კვირაში BGO გრუპის საინვესტიციო ბიზნესის ჰოლდინგურმა კომპანიამ საქართველოს კაპიტალმა $300 მილიონი ობლიგაციების წარმატებულ განთავსებაზე განაცხადა. ამბავს არ ჩამორჩა, ეს ცხადია ხუმრობ. მოკლედ ლონდონის საფონდო ბირჟაზე დამატებით 618,640 ჩვეულებრივი აქცია განათავსა TBC ბანკმა. შედეგად ლონდონის საფონდო ბირჟაზე ბანკი იქნება წარმოდგენილი 43,550,507 აქციით.
TBC გასული წლიდან ლონდონის საფონდო ბირჟის სხვა შორის FTSE 250-ში შევიდა. ბანკის აქციები ლონდონის საფონდო ბირჟაზე 2014 წლიდან ივაჭრება. FTSE კი FTSE 250 ეს ინდექსი კი მსხვილი კაპიტალიზაციის მქონე კომპანიებს აერთიანებს. აი ბანკებს რაც შეეხება ცხადია არა ამ ორს, არამედ ყველას ერთად აღებულს, მიმდინარე წლის იანვარში კომერციული ბანკების მიერ დასაკუთრებულმა ქონებამ 209.500.000 ლარი შეადგინა, ეს მარტო იანვარში. აღნიშნული შესახებ ეროვნული ბანკის საფინანსო სექტორის მიმოხილვაშია ნათქვამი. ამავე მიმოხილვის თანახმად წლიურად ბანკების მიერ დასაკუთრებული ქონების ღირებულება გაზრდილი არის 49.100.000 ლარით, კერძოდ 2017 წლის იანვარში ეს მაჩვენებელი 160.400.000 ლარი გახდა. ამასთან საქართველოს ეროვნული ბანკის ცნობით მიმდინარე წლის იანვრის მონაცემებით ჩამოწერილი შესხების მოცულობამ 28.700.000 ლარი შეადგინა, მაშინ როცა გასული წლის ამავე პერიოდში ეს მაჩვენებელი 22.600.000 ლარი იყო. საფინანსო სექტორის მიმოხილვის თანახმად ცხადია ეროვნული ბანკის მიმოხილვას გულისხმობ იანვარში 7 მილიონი ლარის მოცულობის ჩამოწერილი შესხის ამოღება მოხდა. ჩემო ბატონო 2017 წლის ანალოგიურ პერიოდში კი ეს მონაცემი 4.5 მილიონი ლარი გახდა. ჩვენ მივეცით მუდმივი მიმოხილვის რეჟიმი ჩვენს ახალგაზრდა, მაგრამ ბამბუკივით მზარდ კოლეგასთან ერთად ლევან თაღიაშვილს გულისხმობ. საქართველოს საფონდო ბირჟისთვის გასული კვირა ტრადიციულად განსაკუთრებული აქტიურობით არ გამოირჩეოდა. ერთი კვირის განმავლობაში სავაჭრო სესიების დროს მხოლოდ 2 გარიგება დაახორციელდა და ორივე მათგანი Liberty Bank-ს ეკუთვნის. აღსანიშნავია, რომ გახსნის ფასი ერთის ნაცვლად 4 თეთრი გახდა და დახურვის მაჩვენებელმა 3.6 თეთრი შეადგინა. Liberty Bank-ის საბაზრო კაპიტალიზაცია ამჟამად 176 მილიონ ლარს შეადგენს. სავაჭრო სესიების დროს მოხდარმა გარიგებების მოცულობამ კი 8.300 ცალი აქცია შეადგინა, ღირებულებამ კი 299 ლარი. აი რაც შეეხება არასაბირჟო გარიგებებს, ბოლო ერთ კვირაში არც ერთი გარიგება არ მომხდარა ლარში, დოლარში კი მხოლოდ ერთი განხორციელდა. ვებგვერდზე ასახული ოფიციალური ინფორმაციის თანახმად 1 მარტს სააქციო საზოგადოება ტრაქტების 6 გარიგება, რომლის ფასმაც 10.431 შეადგინა, მოცულობა სწორედ ამდენივე იყო, რადგან მისი ერთი აქციის ფასი 1 ლარია. კომპანია საქართველოს სალიზინგო კომპანიამ ეს ერთი გარიგება განახორციელა დოლარში და მისი ღირებულება 4,91 დოლარია, მოცულობა 4 აქცია და ერთი აქციის ფასი კი 1022 დოლარი და 99 ცენტი გახლდათ, ჩემო ბატონო. აღსანიშნავია, რომ საქართველოს სალიზინგო კომპანიის 100% წილის მფლობელი სააქციო საზოგადოება საქართველოს ბანკია. ჩვენი ბირჟის, ანუ საქართველოს საფონდო ბირჟის ინდექსი JSX-ის მაჩვენებელი კი ამჟამად 219.3 პუნქტს შეადგენს. მოკლედ ძალიანაც რო არ გადაგტვირთოთ, უთენია რიცხვებით და საფონდო ბირჟების ამბებით და სანამ ანას ბიზნეს სიახლეებზეც შევეცილები, რამდენიმე წამით შევისვენებ და მივესალმები მას, მე არსად არ მოდივარ. აგერ ფანჯარაში ტრედიასავით ვრჩები. ანა, დილამშვიდობის. დილამშვიდობის, გიორგი. მეც მივესალმებ მაყურებელს. არც ისე უთენია, ისე როგორც ჩანს დედაქალაქისათვის საქმიანი დილის 8 საათზე დაწყება აღმოჩნდა, რომ სულაც არ არის ადრე. ძალიან ბევრი დედაქალაქშიც ადრიანად იღვიძებს. თავს ვერ დავდებ, რომ მაინც და მაინც BMG-ს დამსახურებით, მაგრამ ფაქტია, რომ ACT-ის მიერ ჩატარებული გამოკითხვით თბილისის მოსახლეობის ყველაზე დიდი ნაწილი, ანუ 41% 7-ის პირველ წუთზე და 8 საათამდე პერიოდში იღვიძებს. 8 საათსა და 1 წუთიდან 10 საათამდე იღვიძებს გამოკითხულთა 39%, ხოლო 10 საათიდან 12 საათამდე პერიოდში კი მხოლოდ 9%. ყველაზე მცირე ნაწილი, დავიცნობ ასეთებსაც, 4% იღვიძებს 12 საათის შემდეგ. ანუ უფრო გვიანა. რაც შეეხება იმ ადამიანების რიცხვს, რომლებიც ყველაზე ადრე, ანუ 6 საათიდან ან უფრო ადრე იღვიძებენ, რომელთა რიცხვშიც მათ შორის ჩვენ შევდივართ, მათი რაოდენობა საკმაოდ დაბალია და 6% შეადგენს. აი რაც შეეხება თბილისის მოსახლეობის ახალი ამბები დაინტერესებას, ესეც გავარკვიეთ და აღმოჩნდა ამავე გამოკითხვით, რომ
30% საერთოდ არ იცნობა ახალ ამბებს. ახალი ამბების შესახებ ინფორმაციის მიღების ყველაზე პოპულარულ საშუალებად კი ტელევიზია დასახელდა და მას გამოკითხულთა ნახევარზე მეტი, ანუ 53% იყენებს. ყოველი მეოთხე თბილისელისთვის კი 24%-ისათვის, ანუ ინტერნეტი არის ინფორმაციის მიღების წყარო. რადიოს ინფორმაციის მისაღებად მხოლოდ 1% უსმენს. 500-მდეც არ არის იმ გამოკითხულთა რაოდენობა, ვინც ისეთის ამ გამოკითხვაში მიიღო მონაწილეობა და შეგახსენებთ, რომ ეს მხოლოდ თბილისის მასშტაბით ჩატარებული გამოკითხვის შედეგებია. ინტერნეტის მომხმარებლებისთვის და ტელევიზორთან დილით, ყავის ჭიქით მოკალათებულთათვის თუ უბრალოდ სამსახურებრივ თუ საბავშვო ბაღის თუ სკოლის სამზადისში მყოფი საქმიანებისთვის მოდი გადავხედოთ დღევანდელი საქმიანი დილის თემებს და სტუმრებს, რომლებიც გვესტუმრებიან დღეს ტელეპიროლში რექტაიმის ფონზე. 12 მარტს საქმიანად იწყებენ თამარ მაშავა, ნინო ჯინჯოლავა, მამუკა ანთია, ზურაბ უჩუმბეგაშვილი, მარიამ ადამიანსტუმარი, ბესონა მჩავაძე იქნება, ელენე ჩომახიძე მასპინძლობს სოფო ტყემალაძეს და რა თქმა უნდა ემილ ავდალიანის მორიგი ვიდეობლოგი ქართული ბიზნესის ისტორიებზე. დილა საქმიანია TV პირველზე. მარეგულირებელი სილქნეც ჯეოსელის შეწყვეტის ნებართვისთვის სამ პირობას უყენებს ვაშლი ჯვარში მარშალგელოვანისა და სარაჯიშვილის ქუჩის კვეთაზე ესტაკადის მშენებლობისათვის დედაქალაქის მერია კიდევ ერთ ტენდერს აცხადებს. აისეთის მიხედვით იმერული ხაჭაპურის დამზადების საშუალო ფასი წინა თვესთან შედარებით 1.2%-ით შემცირდა ჩვენს ჯიბესთან ერთად. რა უნდა მარეგულირებელს სილქნეთისგან და რა პირობებს უნდა დასჯერდეს სილქნეთი, რომ მისთვის ნატრული ჯეოსელი ბოლომდე შეიძინოს და ფორმულობები დაასრულოს, ამას უკვე ანა ლაპიაშვილი გვეტყვის, ანა გვერდება ბიზნესით და ეკონომიკის სიახლეებით. მე შევეცდები ეს თემა ხვალ უფრო მეტად გავშალო. ანა გისურვებთ. დარწმუნებული ვარ, კიდევ ბევრი საინტერესო საკითხი იქნება, რომელზეც უფრო ცვლად საუბარი, მათ შორის სტუმრებთან ერთადაც მოგვიხდება და არა მხოლოდ საქმიანი დილის პარაგრაფში. ახლა კი ბიზნეს სიახლეების დრო და რამდენიმე წამში ვართ ეთერში. მარეგულირებელი სილქნეს ჯეოსელის შეძენაზე თანხმდება. ოღონდ სამი პირობით. თუ კომპანია მომსახურების სატარიფო სქემის ან სხვა ცვლილებებზე მარეგულირებელს 10 დღით ადრე შეტყობინებას გაუგზავნის, ზონათა შორის ოპტიკურ ბოჭკოვან მაგისტრალურ არხებთან დაკავშირებას არ შეზღუდავს, ასევე არც მაგისტრალურ საკომუნიკაციო არხებთან და ტერმინალებთან. სილქნეტმა საბითუმო მომსახურებისას ყველა ავტორიზებული პირი არადისკრიმინაციული პირობით უნდა დაუშვას, ასევე საჯაროდ უნდა გამოაქვეყნოს საბითუმო შეთავაზების წინადადება. ანუ მოწვევის ოფერტა. კომუნიკაციების კომისია გარიგებაზე საბოლოო გადაწყვეტილებას ჯამში მაინც 13 მარტს გამოაცხადებს და ისე უნდა შეგახსენოთ, რომ სილქნეტი მზად არის თელიეს ჯეოსელში 153 მილიონი გადაუხადოს. კუსტბის შევსებისათვის ალტერნატიული წყაროების მოძიება იგეგმება. ამ მიზნით კვლევის ჩატარებაზე თბილისის მერიამ ტენდერი გამოაცხადა. სამუშაო სავარაუდო ღირებულება კი 80,000 ლარია. გამარჯვებულმა კომპანიამ კუსტბის და მიმდებარე ტერიტორიის გეოეკოლოგიური კვლევა უნდა ჩაატაროს. წყალმომარაგების დეფიციტის შევსების ალტერნატიული წყაროები მოიძიოს და ამ წყაროდან წყალმომარაგების სისტემის მოწყობის სამუშაოს საპროექტო დოკუმენტაცია შეადგინოს. იგეგმება კუსტბის წყლის ბალანსის შედგენა, ტბის შემოგარენის და ვარაზის ხევის შემკრები აუზის გეოლოგიურ, გეოდინამიკური და ჰიდროგეოლოგიური რეკოგნოსცირება, კუსტბაში გრუნტის წყლების ხარჯზე წყლის დეფიციტის აღმოფხვის შესაძლებლობისამებრ შეფასება და წყლის დეფიციტის შესაძლო გეოლოგიური, ანთროპოლოგიური მიზეზების წარსულში არსებული წყალმომარაგების სისტემის აღდგენის მიზანშეწონილობის შეფასებაც.
ვაშლი ჯვარში მარშალ გელოვანის და სარიჯიშვილის ქუჩის კვეთაზე ესტაკადის უმნიშვნელოვანესი კომპანიის გამოვლენას ქალაქის მერია კიდევ ერთხელ შეეძება. ტენდერი მუნიციპალიტეტმა ხელახლა გამოაცხადა და 4.300.000 სახელმწიფო შეკვეთის მიღების მსურველმა განცხადების წარდგენა 16 მარტიდან უნდა დაიწყოს. სატენდერო კომისიამ პირველ ტენდერში მონაწილე ორივე კომპანიას დისკვალიფიკაცია მისცა. ვერც შპს NCC-მ და ვერც რუსულმა კომპანიამ კომისიას სრულყოფილი ტექნიკური დოკუმენტაცია ვერ წარუდგინეს. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის პროექტის ფასდაკლებების კვირაულის ფარგლებში მალე კახეთში დაიწყება დისკაუნთ ვიკი. ამის შესახებ თავად ტურიზმის ადმინისტრაციის ხელმძღვანელმა განაცხადა. როგორც გიორგი ჩოგოვაძე აღნიშნავს, მალე გამოქვეყნდება იმ სასტუმროებისა და ღვინის მარნების ნუსხა, რომლებიც პროექტის ფარგლებში ტურისტებს ფასდაკლებით მოემსახურებიან. საპარტნიორო ფონდის საინვესტიციო დეპარტამენტის დირექტორმა გიორგი დანელიამ ქართულ-ესპანურ ბიზნეს ფორუმში მიიღო მონაწილეობა. ფონდის ინფორმაციით ამ ფორუმზე ორი ქვეყნის ბიზნეს წრეები იყვნენ გაერთიანებული. საქართველოში პროექტების განხორციელებისადმი დაინტერესება იყო გამოთქმული. ესპანეთში გამართულ ბიზნეს ფორუმზე ფონდის საინვესტიციო დეპარტამენტის დირექტორმა ასევე ფონდის შესახებ წარადგინა პრეზენტაცია და ფონდის მანდატისა და მუშაობის პრინციპების შესახებ დეტალური ინფორმაცია მიაწოდა სტუმრებს. ფორუმის სხვა მონაწილეებთან ერთად დანელია ვალენსიის მერს, რეგიონის პარლამენტის თავმჯდომარეს და სხვა სახელმწიფო უწყების ხელმძღვანელებთანაც გამართა შეხვედრა. აისეტის მიხედვით იმერული ხაჭაპურის დამზადების საშუალო ფასი თებერვალში 3 ლარამდე და 77 თეთრამდე დაეცა. ინდექსი 1.2%-ით შემცირებულია წინა თვესთან შედარებით, ხოლო წლიურ ჭრილში 3% გაზრდილი. ინდექსის ყველაზე დიდი კლება ქუთაისში დაფიქსირდა 2018 წლის იანვართან შედარებით თითქმის 3%-იანი, ანუ 2.9% იყო, სადაც მომხმარებელს საშუალება აქვს, რომ 17%-ით შეამციროს დანახარჯები. სხვა ქალაქებთან შედარებით კი საკმაოდ სოლიდური მაჩვენებელია. ქუთაისის გარდა დაბალი ფასი აჩვენა თელავმა, სადაც ხაჭაპურის ფასი 3 ლარი და 9 თეთრია, ბათუმის შემთხვევაში 3 ლარი და 15 თეთრით განისაზღვრება. საშუალო ფასის მიხედვით კი თბილისი ერთ-ერთი ყველაზე ძვირი ქალაქია. ამის მიზეზი შეიძლება იყოს ის ფაქტი, რომ ყოველდღიურად საქართველოში ბაზარი ხდება, მეტად რეგულირებადი და შემოწმების პროცესიც გაცილებით დიდ ხარჯებს მოიცავს, განმარტავენ აისეტში. ხაჭაპურის ინდექსს აისეტი ინგრედიენტების ფასის მიხედვით ადგენს, რაც სტანდარტული იმერული ხაჭაპურის გამოცხობისთვის არის საჭირო. 2016 წელს ღვინის მსოფლიო იმპორტმა 33 მილიარდი დოლარი შეადგინა. იმპორტიორ ქვეყნებს შორის პირველ ადგილზე ამერიკის შეერთებული შტატებია, სადაც მსოფლიო იმპორტის 17.7%, ანუ დაახლოებით 5 მილიარდ 800 მილიონი დოლარის ღვინო მიემართება. მეორე ადგილს გაერთიანებული სამეფო იკავებს 4 მილიარდ 100 მილიონით, ტოპ 10-ს ბელგია ასრულებს მილიარდი დოლარის ღვინის იმპორტით. ღვინის იმპორტი ორი ქვეყნების ტოპ 10-ში ვერ ხვდება რუსეთი, რომელსაც ქართული ღვინის ექსპორტში პირველი ადგილი უჭირავს და ის ჩამონათვალში მხოლოდ მე-12 ადგილზეა 728 მილიონი დოლარით მსოფლიო იმპორტის 2.2%-ით. 2012 წელთან შედარებით ტოპ 10 იმპორტიორი ქვეყნიდან ყველაზე მეტად ღვინის იმპორტით ჩინეთში 50%-ით, ჰონკონგში 49%-ით და შტატებში 9.3%-ით გაიზარდა. საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფმა თბილისში კიდევ ერთი კლინიკა გახსნა. პოლიკლინიკა საბურთალოს რაიონში მდებარეობს, სადაც 240,000 ადამიანი ცხოვრობს. კომპანიაში აღნიშნავენ, რომ ახალი კლინიკის გახსნა სტრატეგიის ნაწილია, გააფართოვონ ჯანდაცვის მომსახურება პოლიკლინიკების ქსელის მეშვეობით. თავად როგორც განმარტავენ, კლინიკაში ხელმისაწვდომია მომსახურების არაერთი მიმართულება, მათ შორის დიაგნოსტიკა და ლაბორატორიული მომსახურება. ახალი კლინიკის გახსნის შემდეგ JG-ს უკვე 17 პოლიკლინიკა აქვს, საიდანაც 10 თბილისში მდებარეობს. ახალი აქციების გამოშვებით TBC ბანკის საბაზრო ღირებულება 11 მილიონი ფუნტით გაიზარდა და 9 მარტის დილისთვის 958,554 მილიონ ფუნტს გადააჭარბა. ქართული ბანკის აქციების მოცულობა 618,640 ცალით, ანუ 53,550,507-მდე გაიზარდა. ეგრეთ წოდებული ბონუს აქციები ლონდონის საფონდო ბირჟის პრემიუმ ლისტინგშია განთავსებული. TBC ბანკის აქციის ფასი 17 ფუნტით და 90 ცენტით არის განსაზღვრული, რაც წლიურ ჭრილში ერთ-ერთი ყველაზე მაღალი მაჩვენებელია.
საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის აღმასრულებელმა დირექტორმა ნიკოლოზ გამყრელიძემ კი ბეჯეო ჯგუფის აქციები გაყიდა ლონდონის საფონდო ბირჟაზე განთავსებული დოკუმენტის მიხედვით გამყრელიძემ 8400 აქცია დათმო, სანაცვლოდ კი 287952 ფუნტი მიიღო. შესაბამისად, ერთი აქციის ფასი განისაზღვრა $34 და 28 ცენტით. ნაწილობრივ ახლა მე შევიჭერი, მე მგონი გიორგის ზოგადად ყოველი დილის მიმოხილვის ნაწილში, თუმცა მაინც დავუთმობ საავტო მიმოხილვას. მაინც დავუთმობ. თან გამადლიან, რომ ასპარეზს გითმობენო. ერთო რა ხალხში მაგსავე. გასული კვირის ბოლოს დოლარი ლარის წყვილი უცვლელი დარჩა და 2 ლარი და 42 თეთრი ღირს, ევრო 3 ლარია, ლირა 63 თეთრი და ფუნტი 3 ლარად და 37 თეთრად ფასობს. ეროვნული ბანკის პასუხისგებლიანი დაკრედიტების ჩარჩოზე აგრძელებს სხვათაშორის ასევე მუშაობას. ეს კიდევ ერთი საინტერესო ამბავი, რაც ამონარიდად ნახე კობა გვენეტაძის სტუმრობიდან ანალიტიკაში. ამ ჩარჩოს მერე სრულად იქნება მორგებული ყველაფერი საერთაშორისო პრაქტიკასა და ევროდირექტივის მოთხოვნებს. ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა, როგორც გითხარით, ანალიტიკაში განმარტა, რომ შინა მეურნეობის საკრედიტო დავალიანება სწრაფი ტემპით იზრდება და რაც საყურადღებოა მოსახლეობის ჭარბვალიანობის კუთხით. ელენე კვანჭილაშვილთან საუბრისას ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა ფინანსური სტაბილურობის თვალსაზრისით საკრედიტო პორტფელში დამატებითი პრობლემების შექმნა გამორიცხა, რადგან თანხების რაოდენობა დიდი არ არის. თუმცა დიდია მსესხებელთა რაოდენობა და ამიტომ მისი თქმით უნდა იყოს შესწავლილი კლიენტის უნარი თუ როგორ მოემსახურება სესხს, რათა შემდგომ არ მოხდეს მისი დაზარალება. და ყოველგვარი დამადლება დაყვედრების გარეშე ნახევარი არის უკვე ცხრის, ცოტა გადასტა კიდე ზანა ლაპიაშვილის დრო დგება, რომელიც გაგვაცნობს ამინდის პროგნოზს გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციებზე დაყრდნობით. და მიუხედავად იმისა, რომ მარტის ნახევარი მიიწურა, ამინდებთან დაკავშირებით მაინც სრულიად განსხვავებული პროგნოზები გვაქვს, მით უმეტეს რომ წვიმიანობა არ წყდება და თითქმის მთელი საქართველოს მასშტაბით ნალექი ნარჩუნდება. გარემოს ეროვნული სააგენტო კი ამბობს, რომ ამინდი საქართველოში შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი ცივი და სამხრეთიდან გავრცელებული შედარებით თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით იქნება განპირობებული. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება, ზოგან იწვიმებს მაღალმთაში მოთოვს კიდეც და იქროლებს დასავლეთის ქარი. სოხუმში ამ ყველაფრის მიუხედავად უმეტესად უნალექოდ ჩაივრის დღე და 14 გრადუსი იქნება, ბათუმშიც მშრალი ამინდია და 15 გრადუსი მოსალოდნელი და სხვათა შორის ქობულეთში, სადაც მაქსიმალური ტემპერატურა იქნება 14 გრადუსი და ანალოგიური ამინდი არის მოსალოდნელი ფოთში. ქუთაისში იწვიმებს და 13 გრადუსი იქნება, ზუგდიდში 13 გრადუსს მიაღწევს ასევე ტემპერატურა და აქ წვიმას არ ველოდებით, ოზურგეთში 14 გრადუსია ნავარაუდევი. სამგერს წვიმიანი ამინდია, მოსალოდნელი ონში და 11 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა, გორში იწვიმებს და 10 გრადუსი იქნება, ცხინვალშიც იწვიმებს და აქ მხოლოდ 9 გრადუსია მაქსიმალური ტემპერატურა, მარნეულში 12 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა და წვიმა მოსალოდნელი, რუსთავშიც ანალოგიური ამინდი იქნება. ახალციხეში 11 გრადუსია ნავარაუდევი, მცირე წვიმით, ბორჯომში უმნიშვნელოდ უმეტესად უნალექოდ ჩაივრის დღე და 11 გრადუსი იქნება, ბაკურიანში 7 გრადუსი, მცირე წვიმასთან ერთად ახალქალაქშიც ასევე მცირე წვიმა მოსალოდნელი და 6 გრადუსი, აი სტეფანწმინდაში კი მცირე თოვლწყობია ნავარაუდევი და 4 გრადუსი. იწვიმებს თელავშიც და 11 გრადუსი იქნება. დედაქალაქს რაც შეეხება, აქაც წვიმას ველოდებით, იქროლებს ჩრდილო-დასავლეთის ქარი, მაქსიმალური ტემპერატურა კი 11 გრადუსს მიაღწევს. მადლობა ანა, მადლობა. ველოდებით ჩვენთან, რომ დავიწყოთ უკვე მასპინძლობა სტუმრებისა. სხვათა შორის აქაც მე მგონი მომავალში მე და შენ დაგვჭირდება რომ ჩავამატოთ ანონსიც გადაცემის. მანამდე კი გავიდეთ რეკლამაზე, ბარაქიან დღეს გისურვებთ ხოლმე, სულ რამდენიმე წუთში გიბრუნდებით ჩვენი სტუმრებით.
დღეს კავკასიის კვლევითი რესურსების ცენტრის მიერ ევროკავშირისა და გაეროს განვითარების პროგრამის ერთობლივი პროექტისათვის ხელმისაწვდომი მართლმსაჯულება და ბავშვზე მორგებული მართლმსაჯულების სისტემის განვითარება საქართველოში ჩატარებული კვლევის პრეზენტაცია შედგება არბიტრაჟის სამართლებრივი და პრაქტიკული ასპექტების მიმოხილვაზე. პრეზენტაციამდე რამდენიმე საათით ადრე ელენე ჩომახიძე სტუმართან ერთად მიმოიხილავს თემას. ელენე, დილა მშვიდობის მივესალმები ჩვენ სტუმარს. ანა, დილა მშვიდობის, ფაქტობრივად საკმაოდ ამომწურავად წარადგინა ჩვენი თემა, ამიტომ მე აღარ დავასახელებ იმ ესე რომ ვთქვათ საკითხებს, რომელზეც გამახვილდა ყურადღება აღნიშნულ კვლევაში. მე მინდა პირდაპირ ჩემი სტუმარი წარვადგინო და მაქვს პატივი რომ პრეზენტაციამდე, საჯარო პრეზენტაციამდე, ესე რომ ვთქვათ, ჩვენს მაყურებელს მივაწოდოთ ინფორმაცია აღნიშნული კვლევის შესახებ და ვისაუბროთ იმ გამოწვევებზე, თუნდაც ან იმ პროგრესზე, რომელიც არბიტრაჟის კუთხით საქართველოში გვაქვს. სოფო ტყემალაძე საქართველოს არბიტრთა ასოციაციის თავმჯდომარეა დღეს ჩვენთან ერთად, ასევე კვლევის ავტორი, დამოუკიდებელი ექსპერტი, ესე რომ ვთქვათ. დილა მშვიდობის სოფო, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ დაგვითმეთ დრო და ესეთ მნიშვნელოვან ღონისძიებამდე ჩვენთან მობრძანდით და გვაქვს რამდენიმე წუთი იმისთვის, რომ ვისაუბროთ და მიმოვიხილოთ ის მნიშვნელოვანი საკითხები, რაც აღნიშნულ კვლევაში იყო და რაზეც გაკეთდა აქცენტი. მოდით, მადლობა. პირველ რიგში კითხავთ, რატომ, რა იყო მიზანი აღნიშნული კვლევის და რეალურად რა ცხადყო აღნიშნულმა კვლევამ? კვლევის მიზანი იყო გამოგვევლინა რა არის ის ფაქტორები, რამაც ხელი შეუწყო არბიტრაჟის განვითარებას ერთის მხრივ და რა არის ფაქტორები, რაც აფერხებს არბიტრაჟის უფრო მეტად გამოყენებას, განსაკუთრებით აი წმინდა კომერციულ დავებში. წმინდა კომერციულს ვეძახით იმ დავებს, სადაც ორივე მხარეს არის ბიზნესი. განსხვავებით იმ დავებისგან, სადაც ერთ მხარეს ბიზნესი და მეორე მხარეს მომხმარებელი. და ერთად ჭარბობს ხომ, როგორც ვიცი, ასეთი კომერციული დავები ესე რომ. ჭარბობს არბიტრაჟი დღეს ჭარბობს აი დავები, სადაც ერთის მხრივ არის ბიზნესი და მეორე მხრივ მომხმარებელი. და არბიტრაჟი თავისი არსით შექმნილია იმისთვის, რომ კომერციული დავები გადაწყდეს, სადაც ორივე მხარეს ბიზნესია და ამიტომ აი გაეროს განვითარების პროგრამის და ევროკავშირის პროექტის მიზანი იყო, რომ აი რა ფერხებს არბიტრაჟის გამოყენებას წმინდა კომერციულ ბიზნეს დავებში. მარტო სამართლებრივ ასპექტებზე არ იყო გამახვილებული ყურადღება აღნიშნულ კვლევაში, არამედ იყო სოციალური ნაწილიც, აი ამაზე რო გითხრათ, ანუ რამდენად უფრო ყოვლის მომცველი იყო ეს კვლევა და რამდენად უფრო რეალურ სურათს აჩვენებს ქვეყანაში განწყობების თვალსაზრისით და არა მარტო სამართლებრივი კუთხით. კი, აი კვლევა მაგ კუთხითაც იყო, ასეთი კვლევა, ასეთი მასშტაბის არ ჩატარებულა, იმ კუთხით რომ კვლევა მოიცავს როგორც სამართლებრივ, ანუ თქვა საკანონმდებლო გარემოს და სასამართლო პრაქტიკის ანალიზს, ასევე მოიცავს კვლევარებები გავიდნენ ველზე, ასე ვთქვათ, ველი დავარქვათ, ან შევისწავლეთ საარბიტრაჟო დაწესებულებები, შევისწავლეთ ნიშნავს მათი წესები, უშუალოდ შევხვდით ინტერვიუები, ჩავატარეთ, გავიგეთ პრაქტიკულად სად, როგორ ატარებენ არბიტრაჟს და ასევე რა ძალიან მნიშვნელოვანია, არბიტრაჟით დაინტერესებული მხარეები. არბიტრაჟს ყავს მომხმარებელი, ანუ ბიზნესი, ყავს წარმომადგენლები, იურისტები, არიან მოსამართლეები, რომელთაც ცნობენ და აღასრულებენ ამ არის სახელმწიფო, რომელიც თქვათ პოლიტიკას განსაზღვრავს, ამიტომ ყველა აი ამ დაინტერესებულ მხარესთან მოხდა შეხვედრა და მათი განწყობების შესწავლა თვითონ როგორ მიეშნიათ, რა აფერხებს და რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ უფრო მეტად აი თქვენ განწყობები ახსენეთ და ჩამოთვალეთ ის ჯგუფები, რომელიც თქვათ იღებდნენ მონაწილეობას აღნიშნულ კვლევაში და მაყურებელი ახლა ალბათ გრაფიკულ გამოსახულებასაც დააკვირდება, ეს არის ის, რომ იკვეთება, რომ ადვოკატებში და იურისტებში, ესე რომ თქვათ, თანაბარია გაიყო პროცენტული მაჩვენებელი და იმ ადამიანების რაოდენობა, რომელიც ერთი მხრივ ენდობა, უფრო მეტად ენდობა და მეორე მხრივ უფრო არ ენდობა. ანუ ეს 25-25-ზეა, ესე რომ ვთქვათ, თუმცა უმეტესი რაოდენობა აღნიშნული იურისტების და ესე იგი ადვოკატების ნეიტრალურია ამ საკითხის მიმართ, მაგრამ აბსოლუტურად სხვა სურათი გვაქვს ბიზნეს სექტორზე, როდესაც ვსაუბრობთ და უშუალოდ კონკრეტულად ბიზნეს სექტორი უმეტესწილად არის ნეიტრალური და უფრო მეტად იხრება იმისკენ, რომ ეს ნამდვილად ეფექტური საშუალებაა დავების გადაწყვეტის და უფრო მეტი ნდობა აქვს, რაც მთავარია. აი ეს ნდობა თქვენი აზრით რაზეა დაფუძნებული? ანუ აი იმ პრაქტიკამ, რაც ბოლო წლებში ჩვენ საქართველოში გვაქვს, ის გაზარდა, ესე რომ ვთქვათ, რეპუტაცია აღნიშნული ინსტიტუტის თუ რაიმე სხვა ფაქტორებზეა? ფაქტორებით არის განპირობებული ეს ნდობა ბიზნესის მხრიდან თქვენი აზრით? კი, ძალიან კარგი მიგნება ის, რომ ბიზნეს და მიკროსაფინანსო სექტორი, რომელიც უფრო მეტად გამოიყენებს
აყენებს ამ არბიტრაჟს, მათთან ნდობის მაჩვენებელი ცოტათი უფრო მეტი იყო. უმეტესწილად ესეთ პასუხებით აფიქსირდა, რომ ვისაც ჰქონდა უკვე გამოცდილება, ისინი ამბობდნენ, რომ ჩვენ ვისაც ვიცნობთ, იმათ ვენდობით, ვენდობით კონკრეტულს არბიტრაჟს დაცებულებებს, კონკრეტულ არბიტრებს, მაგრამ ზოგადად სისტემის მიმართ იყო უფრო მეტი უნდობლობა, ეს გაჟღერდა ინტერვიუებშიც ბევრი მხრიდან, როგორც ადვოკატების, ისე ფიზიკური პირებიც გამოვკითხეთ ჩვენ მოსამართლეები. ნდობის ნაკლებობა აღინიშნა ყველგან როგორც შემაფერხებელი ელემენტი და ნდობის ნაკლებობა ძირითადად ორი რამ განაპირობებს ამ ნდობის ნაკლებობას. ერთი არის ისტორია და წარსული, ცოტა ცუდი წარსულით მოდის ჩვენთან არბიტრაჟი თავის დროზე სულ პირველი კანონი როდესაც იყო ძალიან მახინჯად დაინერგა ეს პრაქტიკა, ცნობა ახსნება არ საჭიროებდა, რაღაც ცუდ რაღაცებს აკეთებდნენ ასე ვთქვათ არბიტრები და ამიტომ შეირყა ეს ნდობა. რეპუტაცია აქვს შელახული და ამ რეპუტაციას როგორც მოგეხსენება დრო ჭირდება რომ გამოსწორდეს. და მეორე ეს არის რომ აი ხშირად ეს განსაკუთრებით იურისტებში და მოსამართლეებში წამოვიდა ის რომ ასოცირდება არბიტრაჟი კონკრეტულ აი საფინანსო დაცებულებასთან, კონკრეტულ იმასთან, იმიტომ რომ უფრო მეტად ისინი გამოიყენებენ და ეს მიუკერძოებლობის და ნდობის თემა იყო ურთიერთდაკავშირებული ამ კუთხით. მაინც სად არის მე არ დავარქმევდი ამას პრობლემას, იმიტომ რომ მგონია რომ ბოლო პერიოდში და ბოლო წლებში მაინც პროგრესი გვაქვს რეალურად სახეზე საქართველოში და აქ რაღაცა ესეთი მკვეთრი პრობლემები არ არის. უფრო არის გამოწვევები, რომელსაც ალბათ ჩვენმა ქვეყანამ და შესაბამისმა უწყებებმა უნდა უპასუხონ. აი რა რჩება დღესაც იმ რეალურ გამოწვევად? ეს არის თქვა ცნობიერების საკითხი, ეს არის კვალიფიციური კადრები, თუ არ ვიცი, ეს არის რაღაც პროპაგანდა უფრო ფართო საჭირო თუ აი რა გვჭირდება ყველაზე მეტად თქვენი შეფასებით, იმიტომ რომ თქვენ ხართ ერთ-ერთი ის ადამიანი, რომელსაც რეალურად ძალიან მჭიდროდ ხართ დაკავშირებული აღნიშნულ უწყებასთან და გაქვთ ინფორმაცია ამომწურავი. აი თქვენაც მაგნიზნით გაკეთა, რომ აი ეს გამოგვევლინა ეს ფაქტორები, რომ მე მაინც რეაგირება მოვახდინოთ და გამოვასწოროთ. აი რა იყო? რა თქმა უნდა, ცნობადობის ნაკლებობა გაჟღერდა ყველგან და ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ასპექტი, განსაკუთრებით ბიზნესებში, ან ცნობადობა იმ დონეზე, რომ არ იციან რა უპირატესობა აქვს არბიტრაჟს, რატო უნდა წახვიდი არბიტრაჟში და აი ცნობადობა იყო. მეორე იყო ასევე არბიტრების კვალიფიკაცია და რაღაცა თვითრეგულირების მექანიზმი არ არსებობა, ეთიკის არ იციან, რომ არსებობს ეთიკის კოდექსი, არბიტრების რაღაცა ხშირად გაჟღერდა აკრედიტაცია, ვენდო, რამდენად კვალიფიციური არბიტრი, ასე ვთქვათ, აი ამის მიმართაც იყო ამის დამადასტურებელი რა საბუთი ხო არსებობს რეალურად რაც შეგვიძლია რომ თქვათ დაგვარწმუნოს იმაში რომ არბიტრი არის თუ მაინც აი პრაქტიკის არარსებობა და იმ გამოცდილების არარსებობა მაინც გამოცდილების არარსებობა ალბათ დღეს კანონი არ მოითხოვს ანუ და ეს მე ვფიქრობ რომ არ არის ცუდი უბრალოდ არბიტრს ირჩევს მხარე აი ნახეთ ორივე მხარე ანუ თუ კი არენდობ იმ ადამიანს შეიძლება არ აერჩიო აი ეს ერთ-ერთი უპირატესობაც არის თქვენ სანამ ეთერში შევიდოდით ახსენეთ კიდეც რომ როდესაც საუბრობთ აღნიშნული ალტერნატიული მექანიზმის უპირატესობებზე ძირითადად ყოველთვის აპელირებენ იმაზე რომ ეს არის დრო და ეს არის თანხა და ამ მიმართულებით აქვს უპირატესობა მაგრამ ამავდროულად არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ის რომ მხარეებს თავად შეუძლიათ რომ აირჩიონ არბიტრი და ეს ცხადია ნდობის ფაქტორს ესე რომ ვთქვათ ნდობას ზრდის და უფრო მეტად კვალიფიკაციისა და ხშირად გვესმის ჩვენ ბიზნეს სექტორისგან და იურისტებისგანაც რომ მოსამართლეების მიმართ რაღაცა არის რომ კვალიფიკაციის ვთქვათ საკითხები და არბიტრაჟის უპირატესობა ის არის რომ თუ სასამართლოში მიდიხარ და არ იცი ვის დაეწერება საქმე არბიტრაჟი აი სპეციფიური პროგნოზირებადია იმიტომ რომ შენზე არის არჩევანი შენზე და მეორე მხარეზე ამიტომ შეგიძლია არჩევი ისეთი არბიტრი რომელიც აი ამ კონკრეტულ სფეროში არის გამოცდილი სამშენებლო დავა იქნება ინტელექტუალური საკუთრების დავა იქნება თუ აი რა კონკრეტული ასე ვთქვათ სფერო სპეციალისტია და ამიტომ გარანტია გაქვს იმისა რომ კვალიფიციური არბიტრი შენვე ირჩევა მაგრამ და მეორე რაც მნიშვნელოვანია არის რომ პროცესის მოქნილობა ანუ მხარეთა საჭიროებებზე არის არბიტრაჟის პროცესი მორგებული და ბევრად უფრო მეტი მოქნილობა აქვს რომ ზეგავლენა იქონიონ ამ პროცესზე და სასამართლოში მკაცრად გაწერილი ასე ვთქვათ საპროცესო ნორმებია რასაც უნდა მიყვე რა თქმა უნდა დროც არის ასე ვთქვათ დიდი უპირატესობა არბიტრაჟის კი ბატონო აი უპირატესობების გათვალისწინებით რაც თქვენს ჩამოთვალეთ და რეალურად ძალიან ბევრი პლუსის მართლა რაც აღნიშნულ მიმართულებას აქვს რაც შეეხება უშუალოდ არბიტრაჟს ხშირად მოგვისმენია თუნდაც ამ ეთერის მეშვეობით და არა მარტო რომ
საქართველოს აქვს შანსი რომ გახდეს რეგიონული ჰაბი არბიტრაჟის და ამის რეალური შანსი არის და ძალიან ესეთ პროფესიონალი ადამიანებისგან გვსმენია ამის შესახებ და ეს არის თქვა ჩემი მოსაზრება. საუბარი იყო ასევე პარიზის საარბიტრაჟო ცენტრის საქართველოს შემოსვლასთან დაკავშირებით, თუმცა მანამდე სანამ ამ ნაწილს შევეხებით, თქვენ რამდენად ხედავთ იმის პოტენციალს, რომ საქართველოს გახდეს ახლო მომავალში და არაშორეულ პერსპექტივაში რეგიონული ჰაბი არბიტრაჟის კუთხით? მე ვფიქრობ, რომ ყველანაირი მონაცემები, დღეს ყველანაირი წინაპირობა არსებობს იმისთვის, რომ საქართველოს დაიმკვიდროს თავი რეგიონში უფრო მეტად გამოჩნდეს, როგორც დაბების გადაწყვეტის ცენტრი. ამას რატომ ამბობ? რამოდენიმე რაღაც ეჭირდება ქვეყანას იმისთვის, რომ დაიმკვიდროს. კარგი საკანონმდებლო გარემო და ჩვენ გვაქვს ძალიან პროგრესული და გაეროს სამოდელურ კანონზე დაფუძნებული კანონმდებლობა, რაც თელმა ქვეყანამ იცის, სოფლიო მიცის, ასე ვთქვათ, კარგი კანონი გვაქვს. გვაქვს სტაბილური, კარგი, არაკორუფციული, ასე ვთქვათ, ზოგადად ასე ვთქვათ, რეფორმების თვალსაზრისით და უსაფრთხოების თვალსაზრისით ჩვენი ქვეყანა არის, ასე ვთქვათ, კარგ პოზიციაზე რო თავი და გეოგრაფიულადაც ისეთი, ასე ვთქვათ, ადგილი გვაქვს, რაც ლოკაციაზე ვართ, რომ რეალურად ეს იძლევა შანს, რომ მართლა ჰაბის რაღაცა კი, ნამდვილად ორი დღე ვიყავი თეირანში, ირანის საარბიტრაჟო ცენტრში და ისეთი ამბიციები ჰქონდათ იმათ, რომ რეგიონში ცენტრი ვართ და არც ერთი საკრებო ბარათი არ მოქმედებს ირანში. უსაფრთხოების თემაა და კანონი არ აქვს ისეთი როგორც ჩვენ გვაქვს. ანუ რა მინდა ვთქვა, რომ მგონია რომ უფრო მეტად ამბიციურები და აგრესიულები უნდა ვიყოთ, რომ გავაპიროთ ქვეყანა როგორც დავის გადაწყვეტის რეგიონში ცენტრი. და პარიზის საარბიტრაჟო ცენტრთან დაკავშირებითაც კითხავდით, თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ ბოლოს ეს მოლაპარაკებები, რომელიც ვიცით რომ მიმდინარეობდა ხელისუფლების მხრიდან, გასულ წელს უფრო აქტიურად გვესმოდა ამ მოლაპარაკებების შესახებ და ახლა რა ეტაპზეა ეს მოლაპარაკება, თქვენ რა ინფორმაციას ფლობთ? მე უშუალოდ არ ვარ ჩართული მოლაპარაკებებში და არ მაქვს ასე ვთქვათ პირდაპირ ინფორმაცია, რაც ვიცი იყო რამოდენიმე 1-3 კვირის წინ დაახლოებით შეხვედრა ამ დავის გადაწყვეტის საკითხებზე იუსტიციის სამინისტროსთან და გაჟღერდა ის, რომ მიმდინარეობს მოლაპარაკებები. მიმდინარე პროცესი არის. ასე რომ კიდევ უნდა ველოდოთ, მე ვფიქრობ, კარგ სიახლეებს ამ მიმართულებით. კი ბატონო, და სოფო სანამ დავასრულებთ, აუცილებლად უნდა გითხოთ დანიშნულება, რაც იყო აღნიშნული კვლევის, რომ გამოკვეთილიყო ის ესე რა ვთქვათ, ხარვეზები, თუნდაც რა მემართულება რაც არის და ასევე ცხადია დაფიქსირებულიყო ის პროგრესი, თუნდაც კონკრეტულ ციფრებში, რაც შეეხება თუნდაც ნდობის ამაღლებას, რეპუტაციის ამაღლებას აღნიშნული მიმართულების და ასევე მიმართვიანობის მაჩვენებლები გამოჩენილიყო და ცხადი ყოფილიყო თუნდაც ჩვენთვის. მაგრამ საინტერესოა პრაქტიკული მიმართულებით, რა ღონისძიებები იგეგმება თქვენ მოამზადეთ, თქვენ ჩართულიყავით სავსებით, ესე რა ვთქვათ, აღნიშნულ კვლევაში და თქვენ გითხარით, აი რა იქნება შემდეგი ნაბიჯი, ვთქვათ, აი ამ კვლევაზე დაყრდნობით, რას მოიმოქმედებს თუნდაც თქვენი ასოციაცია მაგალითად. კი, ანუ კვლევაზე დაყრდნობით ბევრ, ასე ვთქვათ, დაწესებულება შეუძლია მიიღოს გარკვეული ზომები. მე შემიძლია მხოლოდ, ასე ვთქვათ, ასოციაციის, ახლა ვთქვათ, გადმოვინაცვლა ასოციაციის თავმჯდომარის როლში, ვთქვათ, ამ ჩვენ გეგმავთ, რომ ამ წელს დავიწყოთ მუშაობა არბიტრთა აკრედიტაციის მექანიზმის შექმნაზე, ანუ იმისთვის, რომ მათი კვალიფიკაცია უფრო დაინერგოს კვალიფიკაციის ამაღლების სისტემა და მოხდეს მათი აკრედიტაცია, გაკეთდეს აკრედიტებული არბიტრების სია, რომელიც უკვე ნდობით ისარგებლებს საზოგადოებაში და ასევე სასამართლო სისტემასაც მე შეიძლება რომ ამ სიით ისარგებლოს, როდესაც მოსამართლე ნიშნავს არბიტრებს. ჩვენ უკვე მიღებული გვაქვს ეთიკის კოდექსი, არბიტრთა ეთიკის კოდექსი, გვინდა რომ წელს უფრო მეტად გავააქტიუროთ ამ კოდექსის გამოყენება სხვადასხვა დაწესებულებებში, უკვე იყენებენ წამყვანი 3 დაწესებულება იყენებს ამ არბიტრთა ეთიკის კოდექსს და ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება არის, რომ გვინდა სამომხმარებლო არბიტრაჟის მიმართულებით სტანდარტები, ასე ვთქვათ, სტანდარტებზე დავიწყოთ მუშაობა, იმიტომ რომ ერთ-ერთი ნდობის განპირობებელი ფაქტორი იყო, რომ აი სტანდარტები რო არ არსებობს, მომხმარებელთან არსებული არბიტრაჟები, ასე ვთქვათ, არ ყევს ნდობას, იმიტომ რომ არ არის დაცული, ასე ვთქვათ, მომხმარებელი და ამიტომ გვინდა რომ დავიწყოთ მაგ საკითხზე მუშაობა, რაც საბოლოო ჯამში ემსახურება არბიტრაჟს. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ აღნიშნული კვლევის ჩატარებისთვის და იმისთვის, რომ პრეზენტაციამდე საშუალება მქონდა, რომ ჩვენი ეთერის მეშვეობით მიიღო მაყურებელს ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რა გამოიკვეთა მოცემული კვლევის მიხედვით და დიდი მადლობა მინდა გითხრათ თქვენ პირადად იმისთვის, რომ თქვენც და თქვენი ასოციაციაც და ასოციაციის წევრებიც აქტიურად ხართ ჩართული პროცესებში. მე საერთოდ შორიდან ვაკვირდები ამ პროცესებს და ძალიან მოხარული ვარ, რომ რეალურად
აქტიურად ბოლო პერიოდში საქართველოში მართლა კვლევაშიც არის საუბარი იმაზე, რომ ნდობა ეტაპობრივად ნელ-ნელა, მაგრამ მაინც იზრდება არბიტრაჟის მიმართ და კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა მოკლედ სოფო იმისთვის, რომ მოგწანდით და ვისაუბრეთ ჩვენს ეთერში. ძალიან მიხარია, რომ საერთაშორისო ორგანიზაციებიც აქტიურად არიან ჩართული იმ პროცესებში, რაც შეეხება პროპაგანდას არბიტრაჟის და მე მართლა ვფიქრობ, რომ აღნიშნულ მიმართულებას ჭირდება პროპაგანდა, როგორც დავის გადაწყვეტის ალტერნატიულ მექანიზმს, საკმაოდ კარგ მექანიზმს და ეფექტიანს და საერთაშორისო პრაქტიკამაც გვაჩვენა, რომ საკმაოდ დამკვიდრდა ძალიან ბევრ ქვეყანაში და ძალიან კარგი შედეგებიც მოიტანა, თუნდაც ეკონომიკური კუთხით ძალიან ესე ვთქვათ ჯაჭვური პროცესია, რომლის ერთ-ერთი ძირითადი რგოლიც არის არბიტრაჟი, ასე რომ ვიმედოვნებ, რომ უახლოეს მომავალში საქართველოში ჩვენ თუნდაც უახლოეს მომავალში საქართველო გახდება არბიტრაჟის ჰაბი, რეგიონული ჰაბი, ასე რომ ჩვენ ცხადია მივყვებით პროცესებს და ყველა ახალ ინფორმაციას, რაც ამ მიმართულებით იქნება, შევთავაზებთ ჩვენ მაყურებელს, როგორც ხდება ხოლმე. მადლობა ელენე ჩომახიძეს, მადლობა მის სტუმარს სოფო ტყემალაძეს საინტერესო თემისთვის. წარმატებას უსურვებ არბიტრთა ასოციაციის თავმჯდომარეს დღევანდელ ღონისძიებაზე და არა მხოლოდ ჩვენ მცირე სარეკლამო პაუზა გველოდება წინ და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. ბიზნეს სახლის სამშენებლო სარემონტო სამუშაოებზე გამოცხადებულ 71 მილიონიან ტენდერში ერთადერთ პრეტენდენტად შპს დაგიდარჩა. საქართველო ყაზახეთს წელს ვალის სახით $6,600,000 გადაუხდის. რატომ გადავიდნენ ფეხსაცმლის მწარმოებელი დაბალ ხარისხიანი ნედლეულის მოხმარებაზე რამდენიმე წუთში ბიზნეს სიახლეებში. თბილისში ბიზნეს სახლის სამშენებლო სამონტაჟო სამუშაოებზე გამოცხადებულ 71 მილიონიან ტენდერში ერთადერთ პრეტენდენტად შპს დაგირჩება. ტენდერში მონაწილე 3 კომპანიიდან 2-მა სატენდერო პირობები ვერ დააკმაყოფილა. ამხანაგობა ბიზნეს სახლმა დისკვალიფიკაცია ტექნიკური დოკუმენტაციის გამო მიიღო. მეორე პრეტენდენტი სამშენებლო სამრეწველო საინვესტიციო კორპორაცია აკორდის დოკუმენტაცია კი სატენდერო კომისიამ საერთოდ ვერ შეაფასა. ამის მიზეზი კომისიის ინფორმაციით ის გახდა, რომ ელექტრონული ტენდერის შეფასების ველში მათი დოკუმენტაცია ატვირთული არ იყო. ეს კი შეფასებას შეუძლებელს ხდიდა. სატენდერო კომისიის გადაწყვეტილებით შპს დაგმა 3 დღეში ტექნიკური დოკუმენტაცია უნდა დააზუსტოს, რის შემდეგაც გადაწყდება დასახელდება თუ არა ის გამარჯვებულად. მიმდინარე წელს ბათუმში ახალი სპორტული კომპლექსის და მრავალფუნქციური სპორტული მოედნის მშენებლობა დასრულდება. 3400 მაყურებელზე გათვლილი კომპლექსის მშენებლობა დაახლოებით 23 კვადრატული მეტრის ტერიტორიაზე მიმდინარეობს. სხვადასხვა სპორტული სახეობების სექციების გარდა კომპლექსის ტერიტორიაზე 128 ადგილიანი სასტუმროც უნდა აშენდეს. ბათუმის მერიას გეგმაში აქვს ქალაქის საერთაშორისო სპორტული ღონისძიებებისათვის საინტერესო აქციოს, რითიც ბათუმი ტურისტებს არასაზღვაო სეზონზეც მიიზიდავს. 2020 წელს დასრულდება 20,000 მაყურებელზე გათვლილი ფეხბურთის სტადიონის მშენებლობა, რომელიც UEFA-ს მეოთხე კატეგორიის მოთხოვნათა შესაბამისად არის დაპროექტებული. საქართველო ყაზახეთს ვალის სახით წელს $6,600,000 გადაუხდის. ამის შესახებ ყაზახური მედია წერს. გაწერილი გრაფიკის შესაბამისად საქართველომ 2018 წელს $6,644,000 უნდა გადაიხადოს 4 ტრანშით. აღნიშნულია ფინანსთა სამინისტროს განცხადებაში. გრაფიკის მიხედვით პირველი ტრანში 2018 წელს 1 მარტს გადაირიცხება. დანარჩენები კი შესაბამისად დაგეგმილია 30 ივნისს, 1 სექტემბერსა და 30 დეკემბერს. საქართველომ ყაზახეთისთვის ვალის დაბრუნება 2017 წელს დაიწყო. შარშან ამ მიმართულებით გადახდილმა დავალიანებამ $6,5 მილიონი შეადგინა. ვალის სრული მოცულობა $25,480,000 შეადგენს. პროცენტებისა და სხვა ვალდებულებების გათვალისწინებით საქართველომ $27,900,000 უნდა გადაიხადოს 2017-25 წლების პერიოდში.
ზაფხულის სეზონს ბარამბო რამდენიმე ახალი პროდუქტით ხვდება. კომპანია აპრილიდან მომხმარებელს ახალ საოჯახო ნაყინს შესთავაზებს, რომლის საწარმოებლად საჭირო მანქანადანადგარებიც ევროპაში შეიძინა. კომპანიაში ნაყინის წარმოების განახლების მიზნით 300,000 ლარის ინვესტიცია განხორციელდა. ამის შესახებ ინფორმაცია BMG-ს მარკეტინგის დირექტორმა ლევან ყუბანეიშვილმა მიაწოდა და ის აღნიშნავს, რომ ახალი ნაყინი იქნება თავისი ხარისხით აბსოლუტურად ახალი პროდუქტი, რაც ჯერჯერობით მომხმარებლისთვის ქართულ ბაზარზე არც ერთი კომპანიის მხრიდან შეთავაზებული არ ყოფილა. ის ბაზარზე აპრილის ბოლოს გამოჩნდება და საოჯახო ტიპის ნაყინს წარმოადგენს, რომელიც 1000 მილilitrიანი შეფუთვით გაიყიდება. ბოლო 2 წელია დაღმავალი ტრენდია ჩვენს ბიზნესში დეპრესიულია ინდუსტრია, ამბობს ნატურალური ტყავის მწარმოებელი კომპანიის ფილი მასკას დამფუძნებელი. საქმის კურსთან საუბარში ვახო ნიკოლაიშვილმა აღნიშნა, რომ საქართველოზე არ აქვს მხოლოდ საუბარი, ზოგადად მსოფლიოშია ამაზე უპირველეს ყოვლისა გავლენა ნავთობის ფასის მკვეთრი ბარდნის გამო, იმიტომ რომ ნავთობპროდუქტებიდან კეთდება ტყავის შემცველი და ძალიან ბევრი ნაწარმი, რომელიც ფეხსაცმელში გამოიყენება. შესაბამისად მეწარმეები გადავიდნენ იაფიანი მასალის გამოყენებაზე. თუმცა ეს არ არის ერთადერთი მიზეზი მისივე განმარტებით, რის გამოც ნატურალური ტყავის წარმოება შემცირებული, არსებობს სხვა გარემოებებიც, თუმცა ახლა უკვე ამის დაძლევა ინოვაციებით შესაძლებელი ხდება. როგორც ვახო ნიკოლაიშვილმა განმარტა, ტყავის ნედლეულის ხარისხს განსაზღვრავს ის, თუ როგორ ხდება მისი მიღება. კერძოდ სასაკლაოში როგორ მოხსნიან ტყავს, როგორ გაატყავებენ და მერე მოვლის კულტურა და სხვა ასე შემდეგ დეტალები აქვს ასეთვალისწინებელი, რაც საქართველოს ბაზრისთვის საკმაოდ დაბალ ხარისხზეა წარმოდგენილი. მარნეულში 500 პირზე გათვლილი საგანმანათლებლო დაწესებულება აშენდება, სადაც მინიმუმ 1 მილიონი ლარის ინვესტიცია განხორციელდება. BMG-ს ინფორმაციით მთავრობამ შეპესეს საერთაშორისო საგანმანათლებლო ცენტრს მარნეულში 3520 კვადრატული მეტრი არასასოფლო მიწა და მასზე დამაგრებული შენობა. პირდაპირ მიყიდვის წესით გადასცა, საპრივატიზაციო თანხამ კი 9 მილიონი ლარი შეადგინა. საპრივატიზაციო ხელშეკრულების თანახმად საგანმანათლებლო დაწესებულების მოწყობა 2 წელიწადში უნდა მოხდეს. კომპანია ვალდებულებას იღებს ამოქმედებიდან 20 წლის განმავლობაში პროფილი შეინარჩუნოს და 5 წლის ვადით მინიმუმ 50 ადამიანი დაასაქმოს. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტმა კი სტუდენტთა სტაჟირებისა და დასაქმების ხელშეწყობისთვის 20 პარტნიორი კომპანია დააჯილდოვა. ბოლოს 3 წლის განმავლობაში ქიმიის მიმართულების 40-მდე კურსდამთავრებული დასაქმდა პარტნიორ კომპანიებში და სააგენტოებში. მათ შორის არიან კოკაკოლა ბოთლის ჯორჯია, გარემოს დაცვის ეროვნული სააგენტო, ჯორჯიან ვოთერ ენდ ფაუერი, ქართული ლუდის კომპანია ზედაზენი, კონსალტინგი კომპანია RMG, შეპესე გამა, საქართველოს ეროვნული მუზეუმი და არაერთი სხვა. ეს თანამშრომლობა, მე თანამშრომლობას დავარქმევდი, არის ორმხრივად სასარგებლო. პირველ რიგში ჩვენი სტუდენტებისათვის, ვინაიდან ისინი საწარმოო პრაქტიკას გადიან წარმატებულ ვიტყოდი კომპანიებში, საჯარო დაწესებულებაში, ხდებიან იმ გარემოში, სადაც პოტენციურად მათ შეიძლება მთელი ცხოვრების განმავლობაში უწევდეთ მუშაობა. მეორე მხრივ ეს თანამშრომლობა ძალიან სასარგებლოა, მე ვიტყოდი, უშუალოდ იმ დაწესებულებებისთვის, იმ კომპანიებისთვის, სადაც ჩვენი სტუდენტები მიდიან. პირველ რიგში ეს არის მომავალი სპეციალისტები, რომელსაც ეს კომპანიები იმ თავითვე აკვირდებიან და ასე ვთქვათ, მენტორულადაც, ასე ვთქვათ, უდგებიან და ზრდიან შემდგომ პროფესიონალებად. საწარმოო პრაქტიკა არის იმის საფუძველი, რომ უნივერსიტეტში მიღებული თეორიული ცოდნა გამოვიყენოთ პრაქტიკაში, უშუალოდ მივიღოთ მონაწილეობა ყველა პროცესში და ეს ყველა მიღებული უნარჩვევები და გაღრმავებული ცოდნა გამოვიყენოთ ჩვენი მომავლისთვის. დღეს უნდა მოგიყვეთ ერთ-ერთ უძველეს პარკზე, თბილისში, მუშტაიდის პარკზე, რომელიც მე-19 საუკუნის 20-იან წლებშია დაარსებული. ამ ადგილას 5 ჰექტარ ფართობზე პირველი ბაღი 1828 წელს ირანიდან საქართველოში ჩამოსულმა მირ ფეთეხ აღა სეიდ თავრიზიმ გახსნა. სწორედ მისი სასულიერო წოდებიდან წარმოსდგება ბაღის სახელიც მუშტაიდი. ემილ ავდალიანის ვიდეობლოგი დღეს ამ ბაღის ისტორიის შესახებ უნდა შემოგთავაზოთ. ნახოთ ქართული ბიზნესის ისტორიების მორიგი სერია. დილამშვიდობის, დღევანდელ გადაცემაში ვისაუბრებთ მუშტაიდის ბაღის შექმნის ისტორიაზე.
ფეთეხ საიდი. ეს სახელი ბევრი თბილისელისთვის შეიძლება არ იყოს ცნობილი, თუმცა ეს პარკი, სადაც დღეს ჩვენ ვიყოფებით, მუშტაიდის პარკი, ზუსტად ამ ადამიანის მიერ არის შექმნილი. მირ ფეთეხ აღა ირანის აზერბაიჯანში რელიგიური პირი იყო, რომლის წოდებაც იყო მუჩთაჰიდი. ზუსტად ამ წოდებიდან მომდინარეობს თანამედროვე ბაღის სახელწოდება მუშტაიდი. მუშტაიდის ბაღი შეიქმნა 1830-იან წლებში. მას შემდეგ, რაც 1828 წელს მირ ფეთეხ აღა სპარსეთიდან თბილისში ჩამოვიდა. 1830-იან წლებში დაიწყო აღნიშნული ბაღის შექმნა. საინტერესოა თუ რა იყო მიზეზი ამ ადამიანის ჩამოსვლის საქართველოში და ამ ბაღის შექმნის. საქმე იმაშია, რომ 1826-28 წლებში მიმდინარეობდა რუსეთ-სპარსეთის ომი. მას შემდეგ, რაც რუსებმა აღნიშნულ ომში წარმატებებს მიაღწიეს და 1827 წელს მივიდნენ ქალაქ თავრიზამდე, მირ ფეთეხ აღა ზუსტად ამ ქალაქში ცხოვრობდა და დაუკავშირდა რუსებს, რათა მათ დახმარებოდა ზუსტად თავრიზის აღებისას. ზუსტად რუსებისთვის გაწეული დახმარების სანაცვლოდ კავკასიის მთავარმართებელმა პასკევიჩმა ფეთხ აღას აჩუქა 5 ჰექტარი მიწა თბილისის მარცხენა სანაპიროზე. სამწუხაროდ თანამედროვე ზომები მუშტაიდის ბაღის არ წარმოადგენს იმ ორიგინალს, რაც გადასცეს მუშტაიდს 1828 წელს. ძველად მუშტაიდის ბაღის ტერიტორიაში შედიოდა თანამედროვე დინამოს სტადიონისა და აბრეშუმის მუზეუმის ტერიტორია. მიუხედავად საქართველოში ცხოვრებისას, მუშტაიდს სურდა უკან სპარსეთში დაბრუნება. თუმცა ამის გაკეთება მას არ შეეძლო, რადგან თავის ქვეყანაში ის მიჩნეული იყო ჯაშუშად. ბევრი წარუმატებელი მცდელობის შემდეგ მირ ფეთეხ აღა მუშტაიდი 1851 წელს ყიდის თავის 5 ჰექტარ მიწას და ჩადის სპარსეთში, სადაც 1852 წელს გარდაიცვალა. ბაღის გაყიდვის შემდეგ აღნიშნული სივრცე ერთი ხელიდან მეორეში გადადიოდა და მხოლოდ 19 საუკუნის მეორე ნახევარში მოხდა ამ 5 ჰექტრის საზოგადოებრივ სივრცედ გადაკეთება. აღსანიშნავია ის, რომ საბჭოთა პერიოდში მუშტაიდის ბაღის ტერიტორიაზე შეიქმნა პირველი ორთქმავალი მატარებელი. ასეთი იყო მუშტაიდის ბაღის მოკლე ისტორია, რომელიც დაახლოებით 200 წელიწადს ითვლის. ორჯონიკიძის სახელობის კულტურისა და დასვენების პარკში შეიკრიბა სტალინის რაიონის ახალგაზრდობა. აქ სტუმრად მოვიდნენ ქართული კინოფილმების პოპულარული გმირები, ბაშიაჩური და აბეზარა. შენაბეზარა 30 მარტიდან 1 აპრილის ჩათვლით თბილისი იქნება კიდევ ერთი საკმაოდ მასშტაბური ღონისძიების მასპინძელი ექსპო ჯორჯია საგამოფენო სივრცე უძრავი ქონების გამოფენა გაყიდვას არეა ექსპო 2018 უმასპინძლებს ღონისძიებაზე 100-მდე დეველოპერული კომპანია იქნება წარმოდგენილი, რომლებიც მომხმარებლებს ბინისა და კომერციული ფაქტების შეძენას განსაკუთრებული პირობებით შესთავაზებენ. კომპანია არეა ჯგუფის მიერ ორგანიზებული ღონისძიებების შესახებ მოდი ჯერ ვნახოთ თათია ჩაპიჩაძის სიუჟეტი და შემდეგ უკვე სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ მეტ დეტალებზე. პირველად საქართველოში უძრავი ქონების გამოფენა გაყიდვა მოეწყობა. მხოლოდ 3 დღით 30-31 მარტს და 1 აპრილს ექსპო ჯორჯიაში მისულ სტუმრებს საშუალება ექნებათ უძრავი ქონების კომპანიების მიერ შეთავაზებულ პროექტებს გაეცნონ. საგამოფენო სივრცის მე-4, მე-5 და მე-6 პავილიონები 100-მდე დეველოპერს დაეთმობა, რომლებიც ბინებსა და კომერციულ ფართებს სპეციალური პირობებით გაყიდიან. ადგილზე იქნებიან ბანკების წარმომადგენლებიც, რომლებიც პროდუქტის ხელმისაწვდომობას უზრუნველყოფენ. აღნიშნული გამოფენის ფარგლებში საქართველოს მოსახლეობა შეძლებს 3 დღის განმავლობაში ეკონტაქტოს ქართველ დეველოპერებს და უშუალოდ მათგან მიიღოს ინფორმაცია მიმდინარე პროექტებისა და განსაკუთრებული ფასების შესახებ. მონაწილეობას ღებულობენ როგორც პრემიუმ კლასის, ასევე საშუალო და დაბალი სეგმენტის დეველოპერული კომპანიები, თქვათ რამდენიმე რო დავასახელოთ, ეს არის ბინადარი, Unix development-ი, MX development-ი და ასე შემდეგ. ასევე ინტერესება გამოთქვა სახელმწიფო ქონების ეროვნულმა სააგენტომ, რომელიც როგორც მონაწილე წარადგენს თავის პროექტს 50 ქონება შენის სასტუმროსთვის.
ღონისძიების ორგანიზატორი უძრავი ქონების სერვისების კომპანია არია ჯგუფია, რომელიც ბაზარზე სულ ცოტა ხნის წინ გამოჩნდა. კომპანიის მიზანია დეველოპერულ კომპანიებსა და მომხმარებლებს შორის საერთაშორისო სტანდარტები დაამკვიდროს. კომპანიის მთავარი მიზანი არის შექმნას გამარტივებული პლატფორმა, რომელიც უზრუნველყოფს დეველოპერებისა და მათი საცალო ბაზრის დაახლოებას, გაუმჯობესებული მომსახურების სტანდარტებისა და პირობების შექმნას და საერთაშორისო სტანდარტების დამკვიდრებას უძრავი ქონების ბაზარზე საქართველოში. შესაბამისად, ჩვენი მიზნობრივი აუდიტორია შედგება დეველოპერებისაგან, რომლებსაც ჩვენ ვსთავაზობთ მარკეტინგული მომსახურებისა და გაყიდვების აუთსორსინგს. AriExpo 2018-ისადმი დიდი ინტერესი გამოთქვეს დეველოპერული კომპანიების წარმომადგენლებმა. Deluxe Development-ში აცხადებენ, რომ სამდღიანი ღონისძიების ფარგლებში მომხმარებლების წინაშე განსაკუთრებული პირობებით წარსდგებიან. ჩვენთვის ძალიან საინტერესოა ესეთ ღონისძიებაში მონაწილეობის მიღება, რადგან ერთ სივრცეშია წარმოდგენილი დეველოპერული კომპანიები და ჩვენი მომხმარებლები ადგილზე გაეცნობიან ჩვენს შეთავაზებებს. ადამიანები, რომლებიც მოვლენ კონკრეტულად ექსპო ჯორჯიაში, ექნებათ შეთავაზება, ეს გულისხმობს იმას, რომ არის წინასწარი შენატარის გარეშე და სპეციალური ფასდაკლებები მათთვის. არია ჯგუფში აცხადებენ, რომ უძრავი ქონების გამოფენა გაყიდვა ყოველწლიურ სახეს მიიღებს. თამარ მაშავა არია ჯგუფის დირექტორი და დამფუძნებელი, ნინო ჯინჯოლავა მართველი პარტნიორი ასევე არია ჯგუფისა და მამუკა ანთია მარკეტერჯის პროექტის მენეჯერი. მადლობა მობრძანებისთვის, დილა მშვიდობის. რამ გადაგაწყვეტინათ? პირველი კითხვა არ არის რთული. ესე თავმოყრა ყველასე, იმიტომ რომ დეველოპერები ზოგადად არ უჩივით, მათ ხარისხზე მოგვიანებით, მაგრამ იდეა საიდან მომდინარეობს, ესე ყველას თავმოყრა ერთ სივრცეში. იდეა მოგეხსენებათ, ჩვენი კომპანია დიდი ხანი არ არის, რაც ბაზარზე გამოვიდა და ჩვენ როდესაც საუბრობდით შეგნით, ასე ვთქვათ, კომპანიის შეგნით, თუ როგორ წავდგეთ ბაზარზე, აქედან წამოვიდა იდეა, რომ მოდი ჩვენი ძირითადი მიმართულებიდან, რომელიც არის, გავუმარტივოთ საცალო მომხმარებელს ბინის შეძენის პროცესი, სწორედ აქედან გადავწყვეტეთ, რომ მოდი პირველივე ნაბიჯი ეს იყოს, ვიდრე ზოგადად ბაზარზე წავდგებით, მოდი ვიდრე დავიწყებთ საქმიანობას, იქამდეც გავუმარტივოთ, ასე ვთქვათ, დეველოპერებსაც საცალო მომხმარებლებსაც ბინის შეძენის და წარდგენის პროცესი. აქედან წამოვიდა ზოგადად იდეა. მეორეს მხრივ ვიფიქრეთ, რომ ვინაიდან ასევე ერთ-ერთი მიმართულებაა ჩვენი, რომ საერთაშორისო სტანდარტები შემოვიტანოთ საქართველოში და საერთაშორისო ბაზარზე უძრავი ქონების გამოფენა გაყიდვა უკვე აპრობირებულია და ძალიან ისე ვთქვათ, დიდი წარმატებითაც ასე ვთქვათ, სარგებლობს. ჩვენც გადავწყვეტეთ, რომ რატომაც არ შევთავაზოთ იგივე ასე ვთქვათ, პლატფორმა საქართველოში. ვინაიდან ხომ არ არის ეს შედარებით ახალდაფუძნებული კომპანიის როგორ თქვა, ბრენდ ევერნესი მარტო აქ არ არის, ბევრი რამეა ერთად. ხო, ანუ პრეზენტაციის თვისებრივად განსხვავებული, ცოტა მასშტაბური ვარიანტი ხო არ მოიფიქრეთ თქვენმა კონსულტანტებმა, მრჩევლებმა, ანუ ერთია რომ რაღაცა იყოს ეს წარდგენა და მეორე არის რომ ტიპიურად სხვა პრეზენტაცია გაქვთ მოფიქრებული და აქეთ სხვა მოთამაშეების თავმოყრა ერთ სივრცეში. თან იქაც არეა და იქაც 2018-ია. მე რა რო ექსპო ჯორჯიაში ხდება. კი ბატონო, რა თქმა უნდა, არია, ჩვენ არია ექსპო 2018-ია და ამაზე ვიფიქრეთ სახელი რა დაგვერქმია და ვინაიდან გეგმავთ რომ ეს უნდა იყოს ყოველწლიური, ამიტომაც და ვინაიდან ჩვენა ვართ ასე ვთქვათ ამის პირველი წარდგენი ბაზარზე, ამიტომაც გადავწყვეტეთ, რომ რატომაც არ დავარქვათ არია ექსპო 2018. კი ბატონო. ამიტომაც მესმის რომ ასე ვთქვათ ცოტა მიმართულება ჩვენი არის დეველოპერებზე მიმართული პირველ რიგში, ანუ ჩვენი მიზნობრივი აუდიტორია, როგორც არია ჯგუფის არის დეველოპერები, რომლებსაც ვთავაზობთ მარკეტინგ მომსახურებას და მარკეტინგის და გაყიდვების აუთსორსინგს. მიუხედავად ამისა, როგორც უკვე ვახსენე, კონცეფცია ჩვენი საბოლოოდ ასე ვთქვათ, მიზანი არის, რომ გავამარტივოთ მომხმარებელს და დეველოპერს შორის ურთიერთობა და ამიტომ ამ კონცეფციიდან გამომდინარე არ ვთვლი, რომ აბსოლუტურად ორი მიმართულებით მაქვს კითხვა. ერთი, თავად დეველოპერებთან რამდენად მარტივი აღმოჩნდა ამ ყველაფრის ახსნა, რამდენად დამყოლები აღმოჩნდნენ ისინი ამ პრეზენტაციაში მონაწილეობისათვის და მეორე, რომელზეც უფრო დეტალურად გადავალ, ბევრი კომპანია არსებობს, ბევრი ინტერნეტ პლატფორმა არსებობს, სადაც შესაძლებელია ერთდროულად რამდენიმე დეველოპერული წენების განხილვა და შესაძლებლობების შედარება. რა განსხვავებული შეთავაზება იქნება? კონკურენტული უპირატესობა რა იქნება?
თქვენ როგორც არეასი და მოდი ჯერ თავად დეველოპერების პოზიცია გაგვაცანეთ, რამდენად იყვნენ ისინი დამყოლები, როდესაც ამ წინადადებას თავაზობთ. აქ რამდენიმე მიმართულებაზე შეიძლება ვისაუბროთ. იდეას ასე ვთქვათ, მიესალმა ყველა. მარტივად რო ვთქვათ, გაშლილი ხელებით შეგვხვდა, იმიტომ რომ მოლოდინი, როგორც ჩვენც გვქონდა მოლოდინი, რომ ბაზარი ამისთვის აბსოლუტურად მზად იყო და ბაზრის მოთხოვნიდან გამომდინარეც მოხდა ეს ყველაფერი და ესეც დაადასტურა უკვე დეველოპერებთან ურთიერთობამ, ვინაიდან მათი ასე ვთქვათ შეხვედრა იყო, რომ რა კარგია, რომ როგორც იქნა ვიღაცამ ეს იდეა წამოწია წინ და როგორც იქნა საქართველოშიც მსგავსი რაღაც მოხდება. ამიტომ იდეას ნამდვილად ერთმნიშვნელოვნად ყველა ასე ვთქვათ მიესალმა. მეორეს მხრივ ცოტა სხვადასხვა ასე ვთქვათ პრობლემები არის, პრობლემაზე, არ ვისაუბრებ, პრობლემა არ არის, ასე ვთქვათ, საკითხია ის, რომ ძალიან ბევრი დეველოპერი, რომელიც უკვე წარმოდგენილია ბაზარზე და ყარადაც არის, დღეს შეიძლება ამოყიდული ქონდეს უკვე ბინების რაოდენობა, ამის გამო ცოტა კითხვის ნიშანია, გამოვლენ თუ არა, ან თუ გამოვლენ რა ფორმით, ამიტომ თავიანთი მარკეტინგული ჯგუფი რეალურად ყოფნით იმისთვის, რომ არსებული გაყიდვები გეგმის მიხედვით გააგრძელონ? კი ბატონო, ანუ დღეს საქართველოში ვიცით, რომ დეველოპერული ბაზარი რამდენად ასე ვთქვათ, სწორად ვითარდება ერთია, მაგრამ ის რომ ზარდი და ძალიან მსხვილ ასე ვთქვათ, ნაწილს იკავებს თუნდაც ფლიანში და პროდუქტის 8% უკავია, ეს ფაქტია. ამიტომ ბინებს ყიდულობენ ერთმნიშვნელოვნად, ეს ცნობილი ფაქტია, მაგრამ ჩვენი კომპანიის ასე ვთქვათ, შექმნის მიზანიც სწორედ ეგ იყო, რომ ეს ყველაფერი მოვათავსოთ, ასე ვთქვათ, ჩავაყენოთ რაღაც უფრო სწორ კალაპოტში. კი ბატონო და ერთი პლატფორმა შევთავაზოთ. ნინო, მითხარით მეტი კონკურენტულ უპირატესობაზე. ბაზარზე აღიარებული მოთამაშეები არიან, მათ შორის საკმაოდ დიდი პორტფელით, საერთაშორისო გავლენებით, საერთაშორისო ბრენდებით. მე მაინტერესებს თქვენი კონკურენტული უპირატესობა. რითი აჯობებთ მათ? ამ ნაბიჯის პრეზენტირებით ვადასტურებ, რომ შტამბეშტავია. არა, ეს აღნიშნვის ღირსია ახლა, ესე რომ შემოდის კომპანია, მნიშვნელოვანია, ამაზე ცოტა მოგვიანებით. კომპანიაზე მესაუბრეთ მეტი. მოდით ასე ვთქვათ, კონკურენტული უპირატესობა, ასე ვთქვათ, ვისთან? ჩვენი მიზნობრივი აუდიტორია სწორედ რომ დეველოპერებისგან შედგება. ჩვენი პროდუქტი გათვალისწინებულია მათთვის და ჩვენ მიზნად ვისახავთ სწორი მარკეტინგული გათვლების საფუძველზე მივცეთ მცირე და საშუალო დეველოპერებს პროდუქტის სწორი ფორმირება და მომხმარებელთან სრულფასოვანი კომუნიკაციის დამყარების შესაძლებლობა. შესაბამისად, ჩვენი კონკურენტული უპირატესობა ზოგადად თუ დავუშვათ ჩვენს კონკურენტებთან გავაიგივებთ უძრავი ქონების გაყიდვების შემთავაზებელს, ეგრეთ წოდებულ რეალტორებს, ჩვენ არ ვთვლით, რომ ისინი ჩვენი კონკურენტები არიან, ან ჩვენ ვართ მათი კონკურენტი, იქიდან გამომდინარე, ჩვენი ბაზისი ძირითადად მარკეტინგულ კონსულტაციებს ემხრობა და იფუძნება. მეორეზე მხრივ მსგავსი პროდუქტის არარსებობა და დეფიციტი, რაც ცალსახად სახეზეა ბაზარზე, იქიდან გამომდინარე, რომ კი ბატონო, წარმოდგენილები არიან დეველოპერები, თავისი მარკეტინგული არეალი მსხვილი სპექტრით, ასე ვთქვათ, და საკმაოდ კარგად ფორმირებული მომსახურებებით, მაგრამ მეორეს მხრივ ბაზრი საკმაოდ დიდ ნაწილს მცირე დეველოპერები ქმნიან, რომლებიც ბრენდული სახელწოდებებით ან ბრენდული მომსახურებებით არ გამოირჩევიან. ჩვენი მომსახურება სწორედ მათთვის არის განკუთვნილი და შექმნილი. და მათ მისცემს ეს შესაძლებლობას წინასწარი მარკეტინგული დანახარჯების დამყარონ, ასე ვთქვათ, შექმნან უპირატესობას. წინასწარი მარკეტინგული დანახარჯი გულისხმობს იმას, რომ ჩვენ რეალურად დეველოპერებს წინასწარ არ ვუწერთ და არ ვაძლევთ ხარს აღრიცხვას, რომლის მიხედვით ისინი იხდიან, თქვათ, ბრენდის პლატფორმის შექმნის საფასურს. ან დავუშვათ, თუ ეს დაკავშირებული არ არის მსხვილ დანახარჯებთან, სარეკლამო კომუნიკაციის წარმოების დროს გულისხმობ, თქვათ, ტელევიზიაში რეკლამის განთავსებას და ესე შემდეგ, პირველად საკომუნიკაციო არხებს ჩვენივე საკომუნიკაციო არხებით და ხარჯებით უზრუნველყოფთ. დამატებითი მომსახურებები, როგორიც არის, თქვათ, ბრენდის ცნობადობის ფართომასშტაბიანი გაზრდა, სარეკლამო და საზოგადოებასთან ძალიან ფართო კავშირები გჭირდებათ მედიასთან. კი ბატონო, თუმცა აქვე განმარტო შეცდომაში რო შევიყვანა ჩვენი მომხმარებლები, ჩვენ არ გულისხმობთ იმას, რომ ფართო მასშტაბიან საკომუნიკაციო პლატფორმა ჩვენივე ხარჯებით დავაფინანსებთ. ჩვენ უზრუნველყოფთ ბრენდული პლატფორმის შექმნას ნებისმიერი ჩვენი მომხმარებლისთვის. ამას ვერცეთი სააგენტო ვერ გაუწევს მეწმენთ. სწორედ ამით განსაზღვრავს ჩვენს კონკურენტულ უპირატესობას, იმიტომ რომ ჩვენი ცოდნა და გამოცდილება მარკეტინგულ ცოდნაზე და ევროკვალიფიკაციაზე გადის და გვაქვს ამის ინტელექტუალური რესურსი. რამდენად სწორად გაიგეთ, ჩემი სწორედ თუ ვწდები. აქ არის გათვლილი უფრო ეფექტურობაზე, ანუ თქვენი
რჩევა თქვენი ურთიერთობა სხვა დეველოპერებთან, ანუ თქვენგან გამომდინარე უფრო ეფექტურ სტრატეგიებს, გადაწყვეტილებებს შესთავაზებთ, ანუ კი ბატონო, ჩვენ არ თავაზობთ ეს არის ის ბექგრაუნდი პორტფოლიოსი თქვენი? კი, პორტფოლიოს ბექგრაუნდი სწორედ ეს გახდა. ჩვენ არ თავაზობთ ცალსახად გაყიდვებს, არამედ ჩვენ თავაზობთ ბაზრის კვლევაზე, მარკეტინგულ სტრატეგიულ გაფლოვზე დაფუძნებულ, ასე ვთქვათ, გაყიდვების პლატფორმის შეთავაზებას. ჩვენ გამომდინარე, რომ ახლა იწყებთ, რა გათვლები გაქვთ 2018-ში, რა გეგმა უნდა შეასრულოთ, დაახლოებით რამდენი პორტფელის მომზადება შეძლებთ, რა თქმა უნდა დამოკიდებული არის მასშტაბებზე, რომელსაც კომპანია შემოგთავაზებთ, ანუ კლიენტურაზე, რომელიც იარსებებს მათი მასშტაბებიდან გამომდინარე, მაგრამ მაინც დაახლოებით რა დრო დაგჭირდებათ იმისთვის, რომ ბაზარზე გახურდეთ, ასე ვთქვათ, და თქვენი პროდუქტი უკვე ნახონ სხვა თუნდაც პოტენციურმა კლიენტებმა. რეალურად მოდი დამკითხოს პასუხს მე გავცემ და ამავდროულად აღნიშნავ ბატონი გიორგის პირველ კითხვას ხომ არ იყო ჩვენს მიერ ინიცირებული ღონისძიება კომპანიის ერთგვარი განსხვავებული სახით წარმოქმნის ასე ვთქვათ მცდელობა თუ მიზანმიმართულება. კი ბატონო, ნამდვილად ესეა. ხოლმე მივესალმები, რომ ნეტა ყველა კომპანია ესე შემოდიოდა. სწორი აღნიშვნა იყო, თუმცა რატო ასე ვთქვათ არის ეს უბრალოდ არ არის მარტო გამიზნული იმისთვის, რომ ჩვენ როგორც ახალი ბრენდი, ახალი კომპანია ჩვენივე მომსახურები წარმოჩინეთ თვალსაჩინოდ ბაზრის წინაშე მხოლოდ და მხოლოდ, რა თქმა უნდა, ეს ერთ-ერთი მიზანიც არის, მაგრამ ძალიან კარგად ეთანხმება ჩვენს კონცეფციას. კომპანიის მიზანს შექმნათ საერთაშორისო სტანდარტებზე დაფუძნებული მომსახურება ჩვენი მომხმარებლისთვის და გაუმარტივოთ ქართულ მომხმარებლებს, ვისაც ბინი შეძენა, ან უძრავი მესახის უძრავი ქონების შეძენა სურს ბაზარზე, პროცესი, რომელსაც დეველოპერთან ურთიერთობა და მომხმარებლის მოთხოვნებზე მორგებული პროდუქტის შერჩევა ჰქვია. ამიტომ ამ მხრივ ძალიან კარგ თანხმდროში ვიყავით ერთმანეთთან თვითონ როგორც იდეური ნაწილი, ასევე კომპანიის კონცეფციური ნაწილიც. რაც შეეხება თვითონ კომპანიის გათვლებს, ჩვენი იდეა არ ყოფილა როგორც ესეთი სპონტანური იდეა. ეს იდეა და კომპანიის ასე ვთქვათ პროდუქტის პორტფოლიოს ჩამოყალიბება თვითონ ბაზარმა გვიკარნახა, იმიტომ რომ მართველი ჯგუფი გამორჩევა მრავალწლიანი გამოცდილებით უძრავი ქონების ბაზარზე და სწორედ იქიდან გამომდინარე, რომ მსგავსი ტიპის მომსახურებაზე საკმაოდ მზარდი მოთხოვნა არის, განსაკუთრებით მცირე და საშუალო ზომის დეველოპერებისგან, ამაზე დაფუძნებით, ასე ვთქვათ, მივიღეთ გადაწყვეტილება ეს მომსახურება შეგვეთავაზებინა ქართული ბაზრისთვის. შესაბამისად, გეგმები საკმაოდ ფართომასშტაბიანია, მაგრამ მაინც ვთვლით, რომ დაახლოებით 6 თვის პერიოდი დაგვჭირდება ამოსაკოფად, ასე ვთქვათ, სტაბილურ რელსებზე ჩასადგომად. მაგრამ მოთხოვნა უკვე გვაქვს. სტაბილურობის 6 თვე ძალიან ცოტა რეალურად არ არის ბაზარზე. მაგრამ ვკითხოთ ერთი მამუკას. მარკეტერჯი არის ჩვენთან ერთად, გიომშვიდობის. მოგესალმებით. როგორ უყურებს სანამ კონკრეტულად გადავალ ამ კომპანიის თემაზე? თქვენ ამ შემთხვევაში როგორც მარკეტერჯის წარმომადგენელი კომპანიის ასეთ შემოსვლას ბაზარზე ასეთი ფორმით. ზოგადად მარკეტერჯი ყოველთვის მხარდამჭერი არის ყველა ბიზნეს სფეროში ეგეთი საინტერესო ინიციატივის. ამ შემთხვევაშიც არ ვარღვევთ ტრადიციებს. და აღნიშნულ ღონისძიებაზე წარმოვადგენთ ჩვენს ესე რომ ვთქვათ წარმატებულ პროექტს TOXI. ეს არის საუბრები შეიძლება იყოს საგანმანათლებლო კუთხე, სადაც სფეროში წარმატებული ადამიანები გამოდიან, თავის განსაკუთრებულ ცოდნას და გამოცდილებას უზიარებენ დამსწრე საზოგადოებას. ძალიან საინტერესო თემებზე იქნება საუბარი. და დარწმუნებულები ვართ, რომ აღნიშნული ცოდნა და გამოცდილება ყველასთვის, ყველა იმ ადამიანისთვის, ვინც ფიქრობს, რომ რაღაც შეიძინოს უძრავი ქონება თუ ჩაერთოს ამ ბიზნესში, ყველას გამოგონებთ. უძრავი ქონების კომპანიების, დეველოპერების სხვა იქნება ინტერესი, თქვენ როგორ უწინასწარმეტყველებთ? ანუ და რა ხარისხით იქნება ეს ინტერესი? ისინი ბევრნი არიან ბაზარზე. ისინი ბევრნი არიან, დღეს მით უმეტეს საქართველოში და ზოგადად თბილისში ყველას მოიხსენებათ, რომ ეს მშენებლობები რაღაც ძალიან მასშტაბურ ხასიათს იძენს, ამიტომ დაინტერესება კომპანიების მხრიდან ძალიან დიდი იქნება. ხო, ზოგიერთ შემთხვევაში
სიმახინჯემდე მასშტაბურს იღებს ხოლმე და ეს ვერ მოექცა რაღაცა ესთეტიკაში და გემოვნებაში. მე მოპატიეთ, დიახ. თავად ეს გამოფენა ამ შემთხვევაში გარდა იმ პრეზენტაციისა, რომელიც თქვენ შესახებ იქნება და რეალურად აჩვენებს რა შეუძლიათ მომავალში მოხმარებლებმა მიიღონ, ვისთვის უნდა იყოს საინტერესო ამ დროისათვის დეველოპერებისთვის, მომხმარებლებისათვის, ვინ შეიძლება და ვინ უნდა მოვიდეს ექსპოში იმისათვის, რომ მიიღოს ინფორმაცია. ექსპო არია ექსპო 2018 ეპატიჟება პირველ რიგში, რა თქმა უნდა, საცალო მომხმარებელს, ეს არის სრულად საქართველოს მოსახლეობა. მყიდველი ის ადამიანი, ვინც დღეს ფიქრობს ან სამომავლოდ გეგმავს, რომ შეიძინოს ბინა, შეიძლება ეძებდეს კომერციულ ფართს, ან თუნდაც აოფისე ფართს. ნებისმიერი, ანუ მსგავსი პროდუქტიდან მას შეუძლია იპოვოს ამ გამოფენაზე, ამიტომ აუცილებლად სრულად საქართველოს მოსახლეობას მოუწოდებთ, რომ მოვიდეს გამოფენაზე ამ 3 დღის განმავლობაში და განსაკუთრებულად უნდა მოვიდეს სწორედ იმიტომ, რომ ამ 3 დღის განმავლობაში დეველოპერები მათ შეთავაზებენ სპეციალურ ფასებს და სპეციალურ გადახდის პირობებს ამ პროდუქტებზე. ამიტომ თუ უნდათ მათ რომ ისარგებლონ განსაკუთრებული პირობებით, ეს 3 დღე ნამდვილად უნდა გამოიყენონ. თქვენ ფიქრობთ, რომ და მოდი ჯერ ამ თავად არია ექსპოს 2018-ზე ვიკითხავთ, თბილისში მოქმედ დეველოპერული კომპანიები იქნებიან წარმოდგენილი და გეგმავთ რომ საქართველოს მასშტაბით. დარწმუნებულია ყველა მო. დაინტერესება ან მინდა შეიძლება რეგიონების მოიხადა რეგიონების მხრიდანაც. აქვე არის ერთი ასე ვთქვათ ნიუანსი და დეტალი, რომელსაც ასე ვთქვათ დავამატებ. რეალურად ერთია რომ არია ექსპო უზრუნველყოფს კომპანიის ასე ვთქვათ პრეზენტაციას, მაგრამ მეორეა რომ ქმნის ერთიან პლატფორმას ამ 3 დღის განმავლობაში. სრული წარმოდგენა შეგვექმნას ქართული დეველოპერული ბაზრის შესახებ, ძირითადი მოთამაშეების შესახებ და მომხმარებელს მიეცეს აბსოლუტური შესაძლებლობა ერთ სივრცეში მოქცეულ ასე ვთქვათ, პროდუქტის წარმოებლებთან გაარკვიეს პროდუქტების ასე ვთქვათ, მიიღების შეძენის პირობები, ფასები, შიდა თუ ასე ვთქვათ, საბანკო განვადების პირობები და აი ეს შემდეგ, ყოველგვარი შუამავლის გარეშე. კი ბატონო, ნამდვილად დაგეთანხმებით, რომ უამრავი პლატფორმა არსებობს, სადაც შეგვიძლია ჩვენ ბინის შეძენის სურვილებს, უძრავი ქონების შეძენის სურვილებს გავიგოთ ინფორმაცია, როგორც ცალკეული დეველოპერების საიტები, ზოგადად სხვა დამხმარე საიტები, მაგალითისთვის როგორც არის My Home-ი ან საქმეჯი და ესე შემდეგ. თუმცა ყველა შემთხვევაში და თითოეულ შემთხვევაში გვიწევს თითო-თითოდ შევისწავლოთ მათი მოთხოვნები, რაც საკმაოდ შრომატევადია, საკმაოდ დამაბნეველია, ბევრ დროსაც მოითხოვს და მოგეხსენებათ, რომ ყველაზე ძვირფასი აქტივია ადამიანის, თანამედროვე ადამიანის ცხოვრებაში. ამ შემთხვევაში გარდა იმ ნიუანსისა და იმ პლუსისა, რომ მონაწილე დეველოპერები ცალსახად თანხმდებიან განსაკუთრებული პირობები შეთავაზონ იქ მოსულ მოსახლეობას შედარების შესაძლებლობა აქვთ ერთდროულად მათ შორის უბნების რეგიონების ხარისხის ფართის და ასე ნებისმიერი უბნის, ნებისმიერი ტიპის პროექტის, ასე ვთქვათ, ბინის ზომის და მრავალი კომპონენტის გათვალისწინებით. თან ალბათ აგვეთანხმებით, რომ ჯანსაღ კონკურენციასაც უწყობთ ხელს. რეზუმირების ნიშნავს თუ არა, რაც ახლა თქვენ ბრძანეთ, რომ მინიშნებას აკეთებთ მის ყოველწლიურად ჩატარებაზე? კი ბატონო, აუცილებლად. თუ ფიქრობთ ამაზე თუ გეგმაში აქვს თუ კომპანიას? აუცილებლად ეს ასე ვთქვათ გეგმის ნაწილი კი არა და ჩვენი ამოცანის და მიზნის ნაწილია. პირდაპირ გეტყვით, რომ რატომაც არა თუ საერთაშორისო ბაზარი ცნობილია იმით, რომ ყოველწლიურად განსაკუთრებით იმ ქვეყნებში, სადაც დინამიურად ვითარდება უძრავი ქონების ასე ვთქვათ ბიზნეს სექტორი, რა დააშავა საქართველოს და რატო არ უნდა იყოს მსგავსი ტიპის ღონისძიება ჩვენთან, ხო? ამ თვალსაზრისით ნამდვილად ყოველწლიურ სახეს მიიღოს. მით უმეტეს, როდესაც ქართველი დეველოპერები საკმაოდ აქტიურად წარმოადგენენ თავიანთ პროექტებს საზღვარგარეთ. მამუკა, დაკვირვებებიდან გამომდინარე, იდეაში ეს თამონესთან და ნინოსთანაც არის კითხვა, მაგრამ აი თქვენი აზრი მაინტერესებს, ეს ბაზარი მილევადია გარკვეული პერიოდიდან გამომდინარე, მასშტაბურობიდან, ზრდიდან, კვადრატულობიდან. მე მინდა რომ ის მუდმივად იზრდებოდეს, ოღონდ ფასში. ყველაზე მეტად მინდა ამ ფასი იზრდებოდეს. ეს ჩემი პოზიცია, რომელთვისაც ახლა შეიძლება ანათემასაც გადამცენ, კი ბატონო, მაგრამ ტრადიციულ სახეს ამგვარი ღონისძიება ბაზრისთვის რამდენად საინტერესო იქნება და რამდენად დამკვიდრებადია არის ეს ინიციატივა? საინტერესო ვიტყვი რომ ნამდვილად იქნება, იმიტომ რომ ეს ღონისძიება საშუალებას აძლევს ყველა როგორც დეველოპერულ კომპანიებს, ასევე ჩვეულებრივ მომხმარებლებს, ვისაც სურს რომ შეიძინოს ბინა.
მიიღოს გარკვეული ინფორმაცია, მაგალითად თუ როგორ შეიძლება სწორად აარჩიოს დეველოპერი კომპანია, თუ როგორ შეიძლება გაითვალისწინოს უსაფრთხოების ზომები, ბინის შეძენისას, თუნდაც ყველაფერი, თუნდაც როგორ უნდა მოაწყონ ბინა რაღაც კომფორტულად, კარგი დიზაინით, ისე რომ მთელი ცხოვრება შემდეგ რაღაც კომფორტულად იცხოვრონ თავის ასე რომ არ ვთვლით ჩვენ რომ ეს რაღაც მილევადი არა ბაზარს ვიძახით თვითონ იმიტომ რომ ის როდემდე უნდა გაიზარდოს ახლა კაი მაგაზე სხვა დროს სპეციფიურ იმაზე დაუძახებთ ნინოს და თამონას პროფესიულ თემაზე სასწავლებლად აბა რეალურად საქართველო არის იმ ძირითადი კულტურის მატარებელი, სადაც უძრავი ქონების ფლობა ცხოვრებისეულ მიზანს წარმოადგენს. ესეთ გამონათქვამის გქონდა რომ სამი რაღაც უნდა შეასრულოს ცხოვრებაში და ერთ-ერთი სწორედ უძრავი ქონების შეძენა. პლუს ამას ემატება აუცილებლად და შვილის ასე თქვა გაჩენა, ხო, გაზრდა. პლუს ამას ემატება ახალი ტენდენციები, როდესაც ახალგაზრდა თაობა მუდმივ, ანუ უკვე დინამიურად ცდილობს ოჯახს გამოიყოს და დაიწყოს დამოუკიდებელი ცხოვრება, რაც ადრე ცოტა სხვაგვარად ხდებოდა, ხო? შესაბამისად და ამავდროულად ისიც რომ ქართველისთვის უძრავი ქონება არ არის უბრალოდ ჭერი, მაგრამ ხშირ შემთხვევაში წარმოადგენს ინვესტიციის და ინვესტირების განხორციელების საუკეთესო წყაროს. უზარმაზარი კლასია მაგის ამოსული, კი ბატონო, იქ ტურიზმის თემა, გაქირავებები, ჰოსტელები, ну რა ვიცი, ხა მე ვერ გამაჩერებთ მაგაზე, უბრალოდ რაოდენობაზე ვლაპარაკობ კვადრატურების და ეხლა აღარ მინდა მაგ თემაზე. კი ბატონო, ამ შემთხვევაში პროფესიულ დისკუსიაზე შევიკრიბოთ. აუცილებლად, დიდი სიამოვნებით. მანამდე კიდე დავტყვეთ თქვენი ღონისძიებით და მე მოვიკითხავს ამ დღეს თავზე. რეალურად თანამონაწილეებსაც, სხვებსაც ჩემთვის ინტერესია, როგორ რეაგირებს ბაზარი ესეთ თავმოყრაზე ყველა მოთამაშისა და შესაბამისად მომხმარებელი, რაც თავარია, როგორ რეაგირებს ამ ყველაფერზე. მადლობა მობრძანებისთვის. თამარ მაშავას მადლობა, არია ჯგუფის დირექტორი და დამფუძნებელი, მასთან ერთად ასევე ნინო ჯინჯოლავას, იგი მართველი პარტნიორია არია ჯგუფის. და მამუკა ანთია მარკეტინგის პროექტის მენეჯერი, მადლობა მამუკა მობრძანებისთვის და საუბრისთვის. გავიდეთ რეკლამაზე. ჩვენ გავაცილებთ ამასობაში სტუმრებს და შემდგომ უკვე გექნებათ ბედნიერება მარიამ ადამიანის ხილვის. იგი Forbes-ის მორიგ სტატიას საკმაოდ საინტერესო თემაზე წავიგდენთ. სარეკლამო ბაზარზე ვრცელი სტატია ამასთან დაკავშირებით Forbes-ის მარტისთვის ნომერში ბესონ ამჩავაძე მოამზადა. სტატიის ავტორი მარიამ ადამიანთან ერთად შემოგვერდება ახლა და ერთად ვისაუბრებთ თემაზე, რომელიც პირდაპირ კავშირშია მათ შორის საზოგადოების ინფორმირებულობასთან, ანუ იმასთან, თუ რამდენად სიცოცხლეს უნარიანია დამოუკიდებელი მედია. მარიამ დილამშვიდობის, მივესალმებ ბესონს და გითხრობთ ეთერს.
დილამშვიდობის ანა 2013-17 წლებში ტელევიზიების რა თქმა უნდა საზოგადოებრივი მაუწყებლის გარდა შემოსავლის 70%-ამდე რეკლამის განთავსებიდან მიღებულ შემოსავლებზე მოდიოდა თუ რეკლამას სპონსორობიდან, საეთერო დროის გაყიდვიდან და ტელეშოპინგიდან მიღებულ შემოსავლებს დავუმატებთ, მათი წილი ტელევიზიების შემოსავლებში დაახლოებით 85%-ია. მონაცემზე დაყრდნობით შეიძლება ითქვას, რომ საქართველოში სარეკლამო ბაზარი საკმაოდ მცირეა და ამ ფონზე საზოგადოებრივი მაუწყებელი სახელმწიფო ბიუჯეტიდან იღებს თითქმის იმდენ თანხას, რამდენიც ორი ყველაზე დიდი ტელევიზიის რუსთავი 2-სა და ტელეიმედის ჯამური შემოსავლებია. ცალკეულ რიცხვებს რომ არ მივუყვეთ, გაიზარდა თუ შემცირდა სატელევიზიო რეკლამის ბაზარი, ამის გარკვევა შევეცდებით. ჩვენ სტუმართან, ეკონომისტთან და უშუალოდ Forbes-ის სტატიის ავტორთან ბესო ნამჩავაძესთან. ბესო, დილამშვიდობისა, მადლობა რომ დილიდან ხარ ჩვენთან ერთად. პირველ რიგში დავიწყოთ, რა არის მიზეზი იმისა, რომ სატელევიზიო შემოსავლები შემცირდა? ეს არის დაკავშირებული ეკონომიკურ მდგომარეობასთან ქვეყანაში, ლარის გაუფასურებასთან თუ უბრალოდ მარეგულირებლის სფეროში არსებულ საკანონმდებლო რეგულაციებთან? ხო, ან სტატისტიკა მოჩვენა, რომ 2017 წელს არის დაახლოებით 12 მილიონით ნაკლები სარეკლამო შემოსავალი ტელევიზიებში, ვიდრე იყო 2016 წელს. თვითონ მარეგულირებელი ამას ხსნის იმით, რომ შუამავალმა კომპანიებმა, ეს რეკლამა მოაქვს ტელევიზიებთან უფრო მეტი წილი წაიღეს მომსახურებაში 25-30% და ამის გამო მოხდაოდა თუ ამას გამოვაკლებთ, მაშკლება არ არისო. თუმცა ამ მიდგომას არ ეთანხმებიან რამოდენიმე ტელევიზია და ისინი პირდაპირ ამბობენ, რომ ჩვენი შემოსავლები უფრო ნაკლებია რეკლამიდან, ვიდრე გასულ წელს იყო. ბუნებრივია, სარეკლამიდან შემოსავალი მცირდება, პირველ რიგში ეკონომიკურ მდგომარეობას ახასიათებს, ბიზნესის დამოკიდებულებას. სტატისტიკა არ ვიცით, მაგრამ შესაძლოა რაღაც კონკურენცია გაეზარდა ესე ინტერნეტში რეკლამისგან და ასე შემდეგ და რაღაც გარკვეული რეკლამა შეიძლება იქეთაც მიმართა და ამის გამო იყო. ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რაც გამოიკვეთა კიდე ის არის, რომ თუ ნახავთ ტელევიზიები, მცირე ტელევიზიებიდან დაწყებული, თქვა ინტერნეტ ტელევიზიებიდან დაწყებული, თუ სწორად მახსოვს, დაახლოებით 25 ტელევიზიით მეტი იყო 2016 წელს, რომელმაც რაღაც მინიმალური თანხა მაინც რეკლამის სახით მიიღო შემოსავლად და შემცირდა შემდეგ რადიკალურად ასეთი ტელევიზიების რაოდენობა 2017 წელს. ბესო, თქვენი როგორც ეკონომისტის შეფასება მაინტერესებს, რამდენად სწორია მარეგულირებლის აპელირება იმაზე, რომ სარეკლამო გაყიდვების სისტემა შეიცვალა და ეს არის მიზეზი იმისა, რომ სატელევიზიო შემოსავლები შემცირდა სარეკლამო მიმართულებით. ხო, ეს არც ტექნიკური საკითხია, მე უფრო ის მიკვირს, რატო თილოს მარეგულირებელი დაამტკიცოს, რომ სარეკლამო ბაზარზე არ არის პრობლემა და სხვა რაღაც სხვაგან არის თვითონ პრობლემა. ჩვენ თვითონ ეს მტკიცება, ეს პოზიცია ცოტა გაურკვეველია. ამის ახსნა, რაბენად მისი მოვალეობა და საქმე, იმიტომ რომ ეს არის სხვა ამბებთან დაკავშირებული, სხვა დროს და სხვა პირობებში რომ მოხდა არ იყო შეიძლება არც მიექცია ამას ესეთი ყურადღება, შიდა რაღაც ფინანსური საკითხები ყოფილიყო ტელევიზიების, მაგრამ ეს მოყვა საზოგადოებრივ ტელევიზიასთან დაკავშირებულ ამბებს, როდესაც კერძო ტელევიზიების ერთ-ერთი მთავარი არგუმენტი იყო ის, რომ სარეკლამო ბაზარი ისედაც შემცირებადია და ნუ მიცემთ საშუალებას საზოგადოებრივ მაუწყებელს, რომ ამ ბაზარში შემოვიდეს, რომელსაც ისედაც უფრო მეტი დაფინანსება აქვს, ვიდრე ბევრ ტელევიზიას ერთად აღებულს და როდესაც ამ ფონზე შემოდის როგორც მხარე შეიძლება ითქვას მარეგულირებელი და გიმტკიცებს, რომ სარეკლამო ბაზარზე არ არის პრობლემა და გარკვეული დათვლებით, რომელიც გამოქვეყნებას დაახლოებით 2 თვე დაგვიანდა ამასთან ერთად, ანუ კანონის მიღებამდე არ გამოქვეყნეს, ამაშია პრობლემა. თორე სხვა შემთხვევაში შეიძლება არც არავის ეჭვი არ გაჩენოდა და რაღაც მისაღები ყოფილიყო ეს ინფორმაცია, მაგრამ ბევრი სხვადასხვა მოვლენების თანხwebdriver, რომელიც ჩემთვის პირადად ეს აჩენს ამ დათვლების მიმართ. ეს რეალურად რომ შევხედოთ, რამდენად საჭირო იყო ამ რეგულაციის შემოღება, ანუ ბაზარი საჭიროებდა თუ არა და რატომ გახდა ეს ახალი კანონი დავისაგან და უკვე წლებია, რომ დავისაგანად რჩება ქვეყანაში და განიხილება. აქ ყველაზე მეტად ალბათ ეს უსამართლობის მომენტი. საზოგადოებრივი ტელევიზია, იმიტომ რომ ასე თუ ისე საზოგადოება შეთანხმდა, რომ იყოს არაკომერციული ტელევიზია, რომელსაც არ ექნება კომერციული მიზნები და გააშუქებს აქედან გამომდინარე შეიძლება ურეიტინგო, მაგრამ საზოგადოებისთვის მნიშვნელოვან თემებს და ამაში იღებს დაახლოებით 55 მილიონ ლარამდე ყოველწლიურ დაფინანსებას ბიუჯეტიდან.
და ამ ფონზე როდესაც შემდეგ კიდე ცდილობს შევიდეს ამ წირ ბაზარზე ეს არის პრობლემა ხო ჯამში თქვა და ის რომ საქართველოს სარეკლამო ბაზარი არის მცირე ეს არის არავის ბრალი არა პიროვნულად არის იმის ბრალი საქართველოს ეკონომიკა არის მცირე ჩვენ უნდა გაიზარდოს მნიშვნელოვნად რომ ბევრმა ტელევიზიამ შეძლოს ეს თქვა თავი რჩინოს სარეკლამო ბაზრიდან და როდესაც ეს სიტუაცია გაქვს და ამავე დროს ბევრი ტელევიზიის არსებობა კონკურენცია მნიშვნელოვანია და სახელმწიფოს მიერ დაფინანსებულმა ტელევიზიამ ნუ არის კიდევ სხვა რაღაცაც არის დამოკიდებული შეიძლება პრობლემები გაუჩინოს უბრალოდ ხა თუ ეს ზოგი ჭირი მარგება შეიძლება იმიტომ ვერ გაუჩინოს რომ რეიტინგი მაინც არ კონდეს და იქ რეკლამა არ მივიდეს ეს სხვა ამბავია მაგრამ თუ ჩვენ ისე შევხედავთ ამას როგორც ნორმალურად ფულმა უნდა მოიტანოს შედეგი მაშინ ის იქნება კონკურენციისთვის ტელევიზიებისთვის პრობლემა და რა ფინანსური სახსრებით უწევთ დღეს ტელეკომპანია მედია ბაზრის ამ სეგმენტს ოპერირება ბაზარზე და არის თუ არა დღეს თავისუფალი მედია სიცოცხლისუნარიანი ახო ანუ როგორც ჩანს შემოსავლებიდან დაახლოებით 80% არის ანუ რეკლამა ზუსტად არის თქვა სპონსორობა რაღაც სხვადასხვა სახელი ერქვას მაგრამ ეს ჯამში შინაარსობრივად რეკლამიდან მოზიდული თანხა არის 80% ისიც უფრო მეტი იქნებოდა 2017 წელს უბრალოდ GDS ქონდა არასამაუწყებლო შემოსავლების აპარატურის რეალიზაციიდან 16 მილიონი და იმენ ცოტა გაზარდა არასარეკლამო შემოსავლების 85% შეიძლება მეტი იყოს რეკლამიდან შემოსავლეს სწორიც არის ესე უნდა არსებობდეს ხო ტელევიზიები უნდა იყოს რაღაც კომერციული გრაფიკზე კი ჩანს მაგრამ ან მაყურებლისთვის რომ ნათელი გახდეს ტოპ 10-ეული როგორი არის დღეს ტელევიზიების ხო შეიძლება მიმდევრობა საზუსტად არა მახსოვს რომ რუსთავი პირველზე იმედი მეორეზე რომელზეც ჯამში დაახლოებით 80% მოდის ამ სარეკლამო შემოსავლების შემდეგ აღინიშნოს რომ მაგალითად მაესტრო ფაქტობრივად გაქრა სარეკლამო ბაზარზე 2017 წელს მილიონამდე აღარ არის მისი შემოსავალი, მაგრამ ის ტემპების თუ შევხედავთ, ყველაზე მოწინავე არის იბერია და TV პირველი, შეიძლება 2 მილიონზეც ვერად, ის სიტუაცია TV პირველი 2.5 აქ იბერიას, მაგრამ ის ტემპები ბოლო წლებია ძალიან კარგი აქვს რეკლამაში და ეს ალბათ რეიტინგთან კავშირში არის, ხო? და რაღაც პოტენციალი არის, ესეთი ტელევიზიებისთვის არის უფრო საშიში პატარა ტელევიზია რაიონული ტელევიზიებისთვის საზოგადოებრივ მაუწყებელს თქვა ესეთი ბაზარზე შეშვება და მე ჩვენ კიდევ არ ვიცით ის ასე თქვა კეთილსინდისერ კონკურენციაში იქნება თუ რაღაც პრივილეგიებიც ექნება მე რეკლამის მოზიდვაში რაღაც ხარდაჭერა ექნება ხელისუფლების მხრიდან თუ ასე შემდეგ. უშუალო საზოგადოებრივ მაუწყებელზე რომ გადავიდეთ, პირდაპირ კითხავთ, უნდა ფინანსდებოდეს თუ არა საზოგადოებრივ მაუწყებელი და ის ფული რომელიც ბიუჯეტიდან არის გამოყოფილი არის შეიძლება თუ არა ითქვას რომ არაეფექტიანად არის დახარჯული. არ უნდა ფინანსდებოდეს, დავიწყებ რომ ესეთი არგუმენტი არის BBC არ უნდა ფინანსდებოდეს ინგლისის თავრობის მიმართ ხრიდან და მით უმეტეს და მეორე არგუმენტი რაც არის რომ მაშინ რა უყოთ ის თემებს რომლებიც არ შეიძლება დარჩეს საზოგადოებისთვის და შეიძლება კერძო ტელევიზიამ არ გაუშვას ამისთვის შეიძლება რაღაც მცირე ბიუჯეტი ზოგადად გამოყოს მთავრობამ გამოაცხადოს კონკურსი და ნებისმიერ ტელევიზიას კონდეს ამ ფულის მიღების საშუალება და გადაცემის მომზადება ხო რაღაც უმცირესობაზე თუ უნდა რომელიც ყველაზე უკეთესად გააკეთებს გადაცემის იმ თემაზე იმას მიცეს ის ფული და შეიძლება მაქსიმუმ წელიწადში 10 მილიონი ლარით გაცილებით უკეთესი სიუჟეტები და ხარისხი დაიდება ვიდრე საზოგადოებრივი რომელსაც მაინც ძალიან ცოტა ნაწილი უყურეს მოსახლეობის და რაზე აქვს რა თემა გავა ხო ამას დიდი მნიშვნელობა და ტელევიზიის შემოსავლებს რომ დაუბრუნდეთ ისევ რა არის გამოსავალი იმისათვის რა აი 2018-ში მაგათაც უკიდურესობა არ მოხდეს და უფრო მეტად არ შემცირდეს ტელევიზიის შემოსავლები ანუ რა არის გამოსავალი ხო ანუ შეიძლება უფრო გრძელვადიანი გამოსავალია, მაგრამ მაინც ეკონომიკურ ზრდასთან არის დაკავშირებული, უფრო მეტი ბიზნესი და ბიზნესაც მეტი ფული იქნება რეკლამაში, უფრო მესმითაც, შეიძლება გარკვეული ზომები რაღაც გაატაროს, თქვა ხელისუფლებამ თუ ის ჩათვლის, რომ ძალიან მნიშვნელოვანია თავისუფალი, ანუ მრავალი სხვადასხვა მედიის არსებობა და რაღაც შეღავათები დაუწევთ, თქო საგადასახადო და ასე შემდეგ კომპანიას თუ რაღაც რეკლამას მიიტანენ ან ტელევიზიებს, ესე თქვა ერთჯერადად რაღაც ხელის შეწყობისთვის
ოღონდ ეს გაკეთება იმ შემთხვევაში თუ მიზანი გაქვს რომ ბევრი ტელევიზია იყოს და კონკურენცია იყოს და ესე შემდეგ, მაგრამ თუ მიზანი გაქვს და ორ-სამი ტელევიზია დარჩეს ქვეყანაში, ამის უწევ უფრო იოლია. მადლობა ბესო, მე მაყურებელ შევხსენებ რომ ჩვენთან გადაცემაში იყო საქართველოს რეფორმების ასოციაციის ეკონომისტი ბესო ნამჩაოძე და უშუალოდ Forbes-ის სტატიის ავტორი და აქვე გეტყვით რომ ჩვენ საუბრობთ რეკლამის კანონზე, რომელიც დღემდე დავისაგანია ქვეყანაში. მადლობა მარიამ ადამიანზე, ბესო ნამჩაოძეს, წარმატებები მას უკვე TI-შიც. მადლობა საინტერესო მიმოხილვისთვის. ჩვენ პატარა სარეკლამო პაუზა გველოდებათ და დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში. პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტმა დაგროვებითი პენსიის შესახებ კანონპროექტის განხილვა უნდა დაიწყოს და შესაბამისად დასკვნაც დადოს. საქმის კურსში დღეს რომან კაკულიას ველოდებით და იქამდე ზურაბ ჭიაბერაშვილს მასპინძლობთ და მასთან ერთად ვიწყებთ განხილვას პროექტისა, რომელიც სავალდებულო არასავალდებულო დაგროვებით პენსიაზე გადასვლას უკავშირდება. დილა მშვიდობის ბატონო ზურაბ, მადლობა სტუმრობისათვის. ეს თემა კიდევ დიდხანს იქნება არა მარტო ჩვენი გადაცემების მთავარი თემა, არამედ სხვა კიდევ ბევრი მიმართულებით, თუმცა დღეს როგორც აღნიშნე, რომან კაკულია იქნება მოპასუხე და თქვენგან ვიწყებთ თქვენი შენიშვნები არსებული ჩანაწერიდან გამომდინარე, მით უმეტეს რომ რაღაც დეტალები ამ პროექტში გათვალისწინებულია ეკონომიკის სამინისტროს მხრიდან თავად ამ პროექტის ავტორების. მოგესალმებით, მიესალმები მაყურებელს. პირველი და მთავარი უნდა ვთქვათ, რომ ეს რეფორმა არაფერს არ აძლევს დღეს მოქმედ პენსიონერებს და პრაქტიკულად ეს რეფორმა მთავრობას აძლევს თავის მართლების საშუალებას, რატომ არ უნდა გაზარდოს დღეს არსებული საბაზო სოციალური პენსია მომდევნო წლების განმავლობაში იმავე ტემპით, როგორც იზრდებოდა, ვთქვათ, ვარდების რევოლუციის შემდეგ 2014 წლამდე, ხო? ჩვენ გქონდა როგორც კი ეკონომიკური ზრდის ტემპი იძლეოდა ამის საშუალებას და მაღალი იყო, პენსია მყისიერად იზრდებოდა, რასაც მნიშვნელოვანი სოციალური ეფექტი ჰქონდა ჩვენს მოქალაქეებზე და სიღარიბეზე. დღეს პირიქით სიღარიბის ტრენდი შებრუნდა, თქვენ იცით რომ 2016-ში 15-თან შედარებით გაიზარდა ქვეყანაში სიღარიბე და 17-შიც არ იქნება უკეთესი მაჩვენებელი. ამიტომ მთავრობის მხრიდან უკვე ამის მერე თავის მართლება რომ მხოლოდ ინფლაციის გათვალისწინებით გაიზრდება ძალიან მცირედად პენსია, მაგალითად ესე თუ შემოიღებენ ამ ინდექსს, დაახლოებით 6 ლარით შეიძლება გაიზარდოს 2019 წელს პენსია, როდესაც დღევანდელი პენსიონერი ვერ აუდის ვთქვათ გაძვირებულ წამალს და სურსაც, ხო? ეს ერთი საკითხი. ახლა მეორე საკითხი, დაგროვებას აიძულებენ 40 წლამდე ადამიანებს, რომელთა ხელფასი არის დაახლოებით 600 ლარი. ახლა ეკონომიკის სამინისტრო და ფინანსის სამინისტრო ამბობს, რომ დღეს საშუალო ხელფასი არის 1100 ლარი. კი ბატონო, საერთო სტატისტიკურად ესია, თუ გავითვალისწინებთ, რომ თქვათ, მე როგორც პარლამენტარს ან ვიღაცა მინისტრს ამაზე მაღალი ხელფასიც გვაქვს. მაგრამ ჩვენ ხო ვიცით, რომ იმ დასაქმებული 755,000 ადამიანიდან 520,000, ანუ დაახლოებით 2/3 ხელფასი აქვს 600 ლარი და ნაკლები. სწორედ ამ ადამიანებს ეუბნებია, რომ შენ ახლა, როდესაც არ ყოფნის ფული გაძვირებულ დენზე, გაძვირებულ გაზზე, გაძვირებულ წამალზე, გაძვირებულ ბინისქირაზე, იმის გადასახადზე, კრედიტზე და ასე შემდეგ, აი ახლა კიდე უნდა დაგაზოგინოთ ძალით, ოღონდ და ადამიანის თავისინებით ამას დაზოგავდა და გაიჭირვებდა კიდე ოღონდ შედეგი რა იქნება და ხართ ამას ეს რიტორიკული კითხვა, მაგრამ თქვენ პასუხი გაქვთ, რომ დაზოგავდა ყველა? რა თქმა უნდა, მოდით ესეთი რამ ვთქვათ. დღეს რო ადამიანები არ ზოგავენ, იმიტომ კი არა, რომ ზოგადად ადამიანის სულელია და თვითონ არ იცის რიცხვები და ფინანსთა სამინისტრომ და ეკონომიკის სამინისტრომ უკეთესად იცის, ვერ ზოგავენ და ამიტომ ეს დავალდებულება ამ ადამიანებს ასეთ მდგომარეობაში აყენებს, რომ ის ისედაც ვერ ზოგავს და შენ ახლა აძალებ დაზოგოს. მაშინ, როდესაც გიორგის დავითთან ხვდები, შეიძლება თუ ამ ადამიანს დასაზოგი ფული აქვს, შეიძლება სხვა რამეში დაზოგოს. მან შეიძლება ეს ფული დაზოგოს უძრავ ქონებაში, შეიძლება იყიდოს ბიტკოინი, შეიძლება აქციები ან ნებისმიერი რამ, რასაც ის მოელოდება, რომ არ გაუფასურდება იმ მომენტისათვის, როცა მას ამ უძრავი ქონების ნივთის თუ ასე შემდეგ, აქციის თუ ასე შემდეგ რეალიზაცია დაჭირდება და თავისი ბერეში მოხმარება დაჭირდება. რაც ყველაზე მთავარია,
ეს, როდესაც ამოვდივართ 600-იან უფრო ნაკლები ლარის ხელფასიდან და დღევანდელი დანაზოგიდან, მაგალითად, დღეს თუ არის 40 წლამდე ასაკის ქალი და აქვს მაღაზიის განყოფილებით მუშაობს და აქვს ხელფასი, თქვათ, ესეც ბევრი 600 ლარამდე ხელზე, ხო? მან თვეში უნდა 15 ლარი თავისი ჯიბიდან დაზოგოს, მაგრამ სანაცვლოდ რას მიიღებს? სანაცვლოდ მიიღებს, რო გავა პენსიაში 25-27 წლის შემდეგ, ის დღევანდელი მყიდველუნარიანობით მიიღებს 70 ლარს. დღევანდელი მყიდველუნარიანობის 180 ლარი, რომელიც შენარჩუნდება ინფლაციის რეიტის გათვალისწინებით, რა შეიყვანეთ ინფლაცია ამ იმაში. კი, ამაში ეს ჩემი დათვლა არ არის, ეს არის საერთაშორისო ეკონომიკის სკოლის დათვლა, ICET-ის, რომელმაც გააკეთა ამ კანონმდებლობის გავლენის შეფასება ამერიკის განვითარების სააგენტოს დაკვეთით და რომელიც ეკონომიკის სამინისტრომ და ფინანსის სამინისტრომ დაიწუნეს, იმიტომ რომ რიცხვები არ დაჯდა ისეთი, რომ გაამართლოს ეს რეფორმა. ანუ ყველა მიუკერძოებელი დამოუკიდებელი ექსპერტი, მათ შორის არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებმაც წინა კვირაში განცხადება გააკეთეს, გაავრცელეს. ყველანი ამბობენ, რომ რიცხვები არ ჯდება. ანუ ეს დღეს რეფორმა არ იძლევა ისეთ რიცხვებს 25-30 ან 35 წლის შემდეგ საპენსიო დანაზოგის თვალსაზრისით, რომ ამან ღირსეული პენსია უზრუნველყოს. ანუ ჩვენ ადამიანებს რას ვეუბნებით, თუნდაც ახალგაზრდებს, ხო? ანუ პენსიონერებს ვეუბნებით, რომ შენ ახლა მოითმინე, იმიტომ რომ შენმა შვილებმა ან შვილიშვილებმა უნდა იცხოვრონ კარგად. მაგრამ გადავიდეთ იმაზე, ისინი იცხოვრებენ კარგად, როდესაც თუ დღევანდელი მყიდველუნარიანობის 180 ლარს დავამატებთ 70 ლარს და მივიღეთ 250 ლარი. დღეს 250 ლარზე თვეში ადამიანი კარგად ცხოვრობს, ვერ ცხოვრობს. ხო და ამ ადამიანებს ვეუბნებით, რომ 25 და 30 წლის მერეც აი ასე გაჭირვებულად და ხელმომჭირნედ უნდა იცხოვრო. და ეს ძალიან გავს იმას, როდესაც საბჭოთა კავშირის დროს ადამიანები ანაბრებს აგროვებდნენ და 90-იან წლებში ვერაფერი ვეღარ მიიღეს გაუუფასებლად. ამიტომ ვამბობთ, რომ გამოსავალი ეს კი არ არის, რომ ადამიანები, რომლებიც უნდათ, მაგრამ ვერ ზოგავენ, გამოსავალი არის ეკონომიკურ ზრდაში, როდესაც ხელფასებიც იზრდება, ოჯახების შემოსავალი იზრდება, მთავრობასაც მეტი ფული შედის ბიუჯეტში, რომ პენსია იგივე მაჩვენებლით გაზარდოს, როგორც თქვათ, ვარდების რევოლუციიდან შემდეგი წლების განმავლობაში იზრდებოდა და შესაბამისად საერთო კეთილდღეობა გაიზარდოს. აი ამ გავლენის შეფასების დოკუმენტი, რომელსაც ნახავდით, იქ პირდაპირ წერია, რომ საბაზო სოციალური პენსიის მოდელის შენარჩუნება არის ყველაზე ურისკო, ამავდროულად უფრო მეტი სარგებლის მომტანი. ზრდა პენსიის ეტაპობრივი. ეტაპობრივის და პენსიის ოღონდ ამას ჩვენ დიდი ხანია ევროპული საქართველოს ვაპარაკობთ, რომ დღესაც თუ მთავრობა ყაირათიანად დაგეგმავდა ბიუჯეტს 50 ლარით პენსიის გაზრდა, დღევანდელი საბაზო სოციალური დღეს არსებული 720,000 პენსიონერისათვის თავისუფლად შესაძლებელია. სამართლიანობის კომპონენტი აქ იკარგება, იმიტომ რომ დღეს თუ მე დასაქმებული ადამიანი ასევე მრჩება პრეტენზია იმასთან დაკავშირებით, რომ ჩემი მუშაობის შედეგად სოციალურად დაუცველები იღებენ შემწეობას, მათ ვისაც ჭირდება, იღებენ გადასახადზე ასევე შემწეობას, ჩემი შეტანილი ფულიდან, ისევ როგორც სხვა დასაქმებულების ფულიდან. მომავალში როცა პენსიაში გავალ, ასევე ჩემი დაგროვებული ფულით, მათაც და მეც მეგვექნება და იგივე პენსია. მაშინ სად არის აქ სამართლიანობა და ღირსეული პენსია? ანა დღეს თქვენი გადახდელი გადასახადებიდან ისე რომ თქვენ შეიძლება არც მოიხმაროთ, ფინანსდება ასევე განათლების ვაუჩერი, ბაღის ვაუჩერი და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი საყოველთაო ჯანდაცვა და ასე შემდეგ, რომელიც მომხმარებელი შეთქმულება არ იყოთ და თქვენ კერძო დაზღვევა გაქვთ დარწმუნებული ვარ, ხო? მიუხედავად ამისა, თქვენი გადახდელი გადასახადები საყოველთაო ჯანდაცვაში მიდის. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ იმ ჯერჯერობით იმ მდგომარეობაში, რაშიც ვართ, როცა ჩვენ ჯერ კიდევ ღარიბი ქვეყანა ვართ, ასეთი სოციალური სოლიდარობა, როგორიც გვაქვს ამ შემთხვევაში საბაზო სოციალური პენსიის სახით, რომ ყველა ასაკს მიღწეული ადამიანი ამას აღწევს, მე ვფიქრობ, რომ აუცილებელია ჩვენ რო ვიყოთ მაღალი კეთილდღეობის საზოგადოება, ჩვენ რო ვიყოთ მაღალი კეთილდღეობის საზოგადოება და მე იმედი მაქვს, რომ როდესაც ქართული ოცნებას გადაირჩევს საზოგადოება და ჩვენ დაუბრუნდებით ახალი ხელისუფლების პირობებში მაღალ ეკონომიკურ ზრდას, ჩვენ მივახცევთ ამ ევროპული ტიპის კეთილდღეობას, მაშინ შესაძლებელია დიფერენციაცია პოლიტიკურ დობაზე ვიდივართ, მაშინ ვინ შეიძლება იყოს ხელისუფლებაში, აქ რისკები კიდევ უფრო მაღალი შეიძლება იყოს პოლიტიკურ პარტიებთან. ოღონდ რა თქმა უნდა აქ ჩვენ ვიდივართ პოლიტიკურ რისკებთან, ამასთან ამაში აბსოლუტურად მართალია. პრობლემა არის ის, რომ როდესაც
პოლიტიკურ ხელისუფლებას შემოაქვს ასეთი დაგროვებითი პენსია, ის რისკები, რომელიც ამას ახლავს თან, მას არ მოუწევს. გასულ წელს მთელი წელიწადი ბუენოს-აირესში იყო 10,000-ობით და 100,000-ობით დემონსტრაციები. რატომ? სწორედ იმიტომ, რომ მსგავსი საპენსიო ფონდი ჩავარდა. კიდევ ერთხელ ვამბობ, გადავლეთ თვალი რა მოხდა პოლონეთში, რა მოხდა უნგრეთში. ძალიან ბევრი მაგალითი გვაქვს, როდესაც ეს საპენსიო ფონდებს ემართება ის, რაც მოვიდა საბჭოთა ანამბრებს და ჩვენი საზოგადოებისთვის ნათელია. ამიტომ კიდევ ერთხელ ვამბობ, დღეს ქართული ოცნება თავზე გვახობს იმ ტიპის პოლიტიკურ რისკებს, რომელზე პასუხისმგებელი 30 წლის მერე თვითონ არ იქნება, უფრო მეტიც. ასეთმა საპენსიო ფონდებმა რო იარსებონ, ყველა ქვეყანას, ვინც თავის დროზე შემოუღო, მოუწია საპენსიო ასაკის გაზრდა. ვთქვათ 65-დან 67 წლამდე. შესაბამისად, ეს ყოველთვის დაკავშირებულია სოციალურ უკმაყოფილებასთან და პოლიტიკურ კრიზისთან. ამ ნაღმსდებს საზოგადოებაში. ოპოზიციის კონკრეტულად თქვენი პარტიის გამოხატული ხედვა ნიშნავს შემდეგს, რომ დღეს ქვეყანამ ვარი უნდა თქვას ამ ტიპის დაგროვებით მოდელზე, იგი უნდა დარჩეს მხოლოდ და მხოლოდ ბაზისური პენსიის ეტაპობრივი ზრდის მოდელზე, თუ არსებობს დაგროვებითი პენსიის, როგორც იგივე ფინანსური ბაზრების განვითარების, ვთქვათ, ალტერნატიული წყაროს და ბევრი სხვა სიკეთის თემა, რისკებთან ერთად ჩვენ წარმატებული მაგალითებიც გვინახავს, მოდელი, რომელსაც ევროპული საქართველოს თავაზობს. ანუ მე ამ შემთხვევაში მართლა მაინტერესებს პოლიტიკისგან, მაგრამ დაცლილი ეკონომიკური ხედვა. რა არის ეს ხედვა თქვენი რაში მდგომარეობს? მე მგონი თქვენ ზუსტად აღწერეთ, ანუ ჩვენ მომხრე ვართ, რომ იყოს სწრაფი ეკონომიკური ზრდა და მათ შორის ეს დაგროვებითი პენსია არის გადასახადი, რომელსაც არ შევხვევართ ახლა, დამატებითი ტვირთი განსაკუთრებით მცირე ბიზნესისთვის, რომელიც ასევე არ უწყობს ხელს ეკონომიკურ ზრდას. ჩვენ ვამბობთ, რომ გახდება საკონსტიტუციო სასამართლოს ჟელობის საგანი, მაგრამ ეს კიდე ცალკე დიდი თემაა, თუ გავიდა ამ ფორმით. ამიტომ თქვენ მართალი ხართ, ევროპული საქართველოს მიდგომა არის, რომ ჩვენ ეტაპობრივად ეკონომიკური ზრდის ხარჯებს ზარდოთ ეს საბაზისო სოციალური პენსია, რომელიც 180 ლარია და ვიმეორებ, რომ დღესაც შესაძლებელია მისი 50 ლარით გაზრდა და მეორეს მხრივ არსებობდეს ნებაყოფილობითი დაგროვებითი სქემები. რა თქმა უნდა, ნებაყოფილობითი. დღესაც თქვენ თუ გააქვთ შეგიძლიათ დაზოგოთ თქვენი ხელფასიდან, დღესაც არავინ არ გიშლით, რომ დაზოგოთ. ოღონდ ჩვენ წინააღმდეგი ვართ, რომ მთავრობამ შეგვათრიოს საპენსიო სქემაში ანუ დაგვავალდებულოს, რომელიც მე უნდა იქ დანიშნონ ხადური, ნარმანია, ანუ ვინ იქნება ამ საპენსიო ფონდის ბორდი, ხო? დანიშნონ ხალხი, რომლებიც ვიცით, რომ ეს ამ ფულს კარგი მომავალი არ აქვს და უფრო მეტად აქვს საბჭოთა ანაბრებივით გაუფასურების მომავალი. და რატომ იგვათრევენ? ძალადობით იქნება მე თუ მაქვს დანაზოგი, როგორც უკვე გითხარით, დებ უძრავ ქონებაში ვყიდულობ მიწას, ვყიდულობ რაიმე ძვირფასნებს, რომლის ღირებულება არ შემცირდება. რატომ იგვათრევს მთავრობა ძალით და აქ დგება მთავარი საკითხი. იგვათრევენ სწორედ იმიტომ, რომ თავისის უნდა გააკეთონ, ბიუროკრატიამ უნდა გააკეთოს თავისი დამატებითი ქისა. ანუ ეს ფული რო დაგროვდება, რომელმაც ვითომ სარგებელი უნდა მოგცეს ჩვენ რო პენსიაზე გავალთ. ნუ კიდე კარგი, მე აღარ მეკხება სავალდებულობით, მადლობა ღმერთს. მაგრამ ეს ფული რო დაგროვდება, მთავრობა რას იზამს? აი რაც მოხდა პოლონეთში და უნგრეთში, როგორც კი დადგება ფინანსური კრიზისი და ჩვენ მომდევნო 30 წლის განმავლობაში ხა ეკონომიკის სამინისტრო გვეუბნება, რომ აი დავასრულებ 3% იქნება მარტო ინფლაციაო. ჩვენ რა ესეთი მოწმენდილიც აგვექნება ეკონომიკურად 30 წლის განმავლობაში, როცა ვიცით, რომ ეკონომიკა ციკლური არის და პერიოდულად კრიზისები ხდება, ხო? და ასეთ პირობებში, როგორც კი პოლონეთში და უნგრეთში კრიზისი დადგა, მთავრობამ რაქნა იმ წუთას ამ ქისაში ჩაყო ხელი. ამიტომ მთავარი არის ის, რომ ეს იქნება მთავრობისთვის ხელის მონაცვლების საშუალება, რომ თავისთვის გაიჩინოს მთავრობამ და კიდევ ერთ ეხლა ერთს დავაზუსტებ. და რა თქმა უნდა მსხვილმა ბიზნესმა და ბანკებმა. არაფერიც აწინააღმდეგო ბანკების და მსხვილი ბიზნესის არ მაქვს. პირიქით, მიმაჩნია რომ დღევანდელი მთავრობის გადაწყვეტილება ესტონური მოდელი გადაუვადოს საფინანსო ინსტიტუტებს დამაზარალებელია ასევე და არ არის კარგი ეკონომიკური ზრდისთვის. მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ ხშირად გვესმის ასეთი ფრაზა: გრძელი ფული. ამ გრძელი ფულის მომხმარებელი იქნება მთავრობა და მსხვილი ბიზნესი, თორე
მქონე პატარა მაღაზია, მანქანის სახელოს უნდა სილამაზის სალონი, რომლისთვისაც საპენსიო შენატანი 40 წელს ქვემოთ ადამიანებისთვის ზედმეტად საშემოსავლოს ზემოდაა რომ კიდევ უნდა გადაიხადონ ფული. ეს დამატებითი ტვირთი რო იქნება, ბუნებრივია ეს მცირე ბიზნესის უფრო ცუდია ვიდრე კომპონენტი სავალდებულო თუ სწორად გაგიგეთ, ანუ მინდა ჩემთვის ხედვა ჩამოვიყალებო. კომპონენტი სავალდებულო რო ყოფილიყო მოხსნილი და დარჩენილიყო მხოლოდ ნებაყოფლობითი. ღმერთმანი ვის თქვენ ამ შემთხვევაში იქნებოდით უკვე მხოლოდ სხვა ტექნიკურ დეტალებზე რა თქმა უნდა აქ მთავარი არის სავალდებულობა და რატო ეხლა მე მინდა გაჩვენოთ ერთი გრაფიკი არ ვიცი თქვენც კარგად იცით ეს რამდენად შეძლებს ამას აიღოს კამერამ ეს არის საქსტატის მონაცემები როგორი არის უმუშევრობის განაწილება ასაკობრივ ჯგუფებში ჩვენ თუ გვაქვს საერთო უმუშევრობა 11.8% ახალგაზრდებში 40 წელს ზემოთ ეს გაცილებით მაღალი არის. ეხლა ნახეთ რა ხდება შევხედოთ დამსაქმებლის კუთხიდან. როდესაც დამსაქმებელს აქ არჩევანი აიყვანოს 35 წლის ადამიანი თუ არა სამსახურში ის 40 წელს ქვემოთ აუცილებლად თავს შეიკავებს რატომ? იმიტომ რომ მან დამატებითი გადასახადი უნდა გადაიხადოს საპენსიო შენატანის სახით. ოღონდ არ უნდა გვეგონოს რომ ამით ეხლა 40 წელს ზემოთ ადამიანები უფრო მეტად დასაქმდებიან. ვიღაც შეიძლება გაუხარდეს რომ ეხლა მე ვარ 50 წლის და დავსაქმდები. სინამდვილეში ეს დამატებითი გადასახადი ზოგადად ამცირებს სამუშაო ადგილებს ეს და ამცირებს ეკონომიკურ ზრდას. ამიტომ ეს არ არის მომგებიანი არავისთვის, მაგრამ განსაკუთრებით მძიმედ დააწვება ახალგაზრდების უმუშევრობას. ანუ კიდევ ერთხელ ვიტყვი, დღევანდელ პენსიონერებს ეუბნებიან, რომ პენსიას არ გაგიზრდი, იმიტომ რომ შენ შვილს და შვილიშვილს ჰქონდეს უკეთესი მომავალი, მაგრამ ამ შვილს და შვილიშვილს დღეს დასაქმების თვალსაზრისით კიდევ უფრო მეტი პრობლემა ექმნება ერთი და მეორე თავისი ჯიბიდან უწევს მეტის გადახდა საპენსიო ფონდში. და კიდევ ერთხელ ამ ახალგაზრდებსაც კი, რომელსაც ხელფასი აქვთ 400, 450, 500 ლარი, ისედაც არ ყოფნით ეს ფული და ეხლა მთავრობა არარეალურ საპენსიო ფონდში აზოგინებს ამ ფულს. ამ თემაზე აუცილებლად იქნება გაგრძელება, მაგრამ მე მინდა დეტალებზე ჩავიდეთ, როცა თქვენთ რომ განკარ პოლონეთის მაგალითი, როდესაც მოყავთ. მე მინდა იმ ნაწილს ჩავყვეთ, სადაც შემზღუდავი ბერკეტები არის კანონში ჩადებული, როდესაც რაღაც ზღვარ ზემოთ არ შეუძლია განკარგვა, არ შეუძლია ერთი მიმართულებით თანხის თქვა დაბანდება და ასე შემდეგ. ამ ნაწილთან გაქვთ თუ არა პრეტენზიები? კანონში წერია, რა თქმა უნდა, რომ დაბალრისკიან აქტივებში უნდა ჩაიდოს ეს ფული იმისათვის რომ უცბად არ აღმოჩნდეს რომ მართლა ერთ დღეში გაუფასურდა ეს ყველაფერი მაგრამ აქაც უყურეთ ძალიან ბევრი კომპანია შეიძლება იყოს მაღალ რეიტინგული კონდეს მაღალ რეიტინგული აქციები მაგრამ მომხდარმა კრიზისმა ის აქციებიც კი გააუფასუროს ამიტომ ეს არის ეს ზოგადად ეს არის გარკვეული რისკის შემცველი და მთავრობამ არ შეიძლება საბიუჯეტო თანხები მიმართოს იქ სადაც არის რისკი. როცა გულისხმობ საბიუჯეტო თანხებს არ გულისხმობ დამსაქმებლის გადახდილ 2%-ს ან თვითონ მოსარგებლის მიერ გადახდილ 2%-ს. გულისხმობ დამატებით 2%-ს, რომელიც ბიუჯეტიდან მათ შორის თქვენი გადახდილი ჩვენი გადახდილი გადასახადიდან უნდა წავიდეს, ხო? მთავრობა საბიუჯეტო თანხებს მიმართავს იქ სადაც რისკი იმისა თუნდაც მცირედი, მაგრამ რისკი იმისა, რომ ის დაიკარგოს, მაღალია. კიდევ ერთხელ მთავრობას ჩვენ ვირჩევთ იმიტომ, რომ დააფინანსოს უხდით გადასახადებს, იმიტომ, რომ დაფინანსოს ბიუჯეტიდან ის, რაც აუცილებელია, განათლება, თავდაცვა და ასე შემდეგ. ჩვენ მთავრობას შევყავართ რისკიან ბიზნესში, როგორც არის ეკონომიკურ საქმიანობა და ეს არ არის მისსა. ერთი ესეთი სიტუაცია, მართლა ორი ბლის კითხვა მაქვს, ბორჩი, რომელშიც თქვენ მოიაზეთ ქართულ ოცნებასთან აფილირებული ეკონომისტები, თქვენ დაასახელეთ დავით ნარმანიანი, ოდარ ხადური, სხვები, წარმოვიდგინოთ, რომ ისინი კი არ არიან ბატონ ზურაბ ბორჩი, არამედ ადამიანები, რომლებიც თქვენთვის მაღალ სანდოობასთან არის, ან არიან ასოცირებულნი მაგალითად წარმატებულ მაგალითებთან, თუნდაც სოფლიოში, ან საქართველოში, როგორც მენეჯერები. ეს იქნებოდა თქვენთვის დამატებითი, ასე ვთქვათ, ულტიმარაცია. კანონის მიხედვით არის საპენსიო ფონდის მმართველი საბჭო და არის საინვესტიციო საბჭო და საინვესტიციო საბჭოში. უყურეთ, ჯერ საინვესტიციო საბჭო და საინვესტიციო საბჭოში ისედაც ამბობს დღესაც მთავრობა, ობიექტურები, რომ იქ უნდა იყოს სწორედ აი გამოცდილები საფონდო ბირჟებზე და ასე შემდეგ. და ამით იქაც, მაგრამ თქვენ ვერ დამისახელებთ ვერცერთ ბიზნესმენს, ალბათ უორენ ბაფეტის გარდა, რომელსაც ვარდნა არ ქონია თავისი ქონების საფონდო ბირჟებზე იმის გამო. უორენ ბაფეტსაც ბევრი ვარდნა ქონია. უბრალოდ აღარ ეთყობა ისე. ხო.
შესაბამისად, ეხლა აქაც რაც არ უნდა გენიოსები მოვიწვიოთ, თქვენ კარგად გახსოვთ 90-იანი წლები ნიუ-იორკის საფონდო ბიუჯეტზე ნობელის პრემიის ლაურეატების დასაწყისში სახელმწიფო ობლიგაციებში ვათავსებთ, ხო, დასაწყისში? ნაწილს. ალბათ დიდ ნაწილს, ხო, რაღაც გადაგებთ. ეს რა საჭიროა, ესეთი განსაკუთრებული ეს გენიოსები ამ ყველაფრისთვის? იმიტომ რომ ის პატარა ნაწილი რაც დარჩება, რომ იქ განვათავსებთ. მაგრამ ეხლა მართლობითი რა თქმა უნდა ეს ყოველთვის მას დანიშნავენ პოლიტიკური ორგანოები და რა თქმა უნდა ეს ყოველთვის იქნება მე მარტო ქართულოს მანდ თუ შეიცვალა ბატონზურაბ ხო და ერთი წამი მე წინააღმდეგი იმის კი არა ვარ რომ დღეს ქართული ოცნება არის და ამართულ საბჭოს ქართული ოცნება დააკომპლექტებს ხვალ ევროპული საქართველო რო იქნება ხელისუფლებაში მე იმის წინააღმდეგი ვარ რომ ზოგადად პოლიტიკურმა ძალამ განსაზღვროს ასეთი საპენსიო ფონდის მმართველობითი საბჭო და ზოგადად პოლიტიკა და ხელისუფლება ერეოდეს ასეთ ეკონომიკურ საქმიანობას. მაგის წინააღმდეგი ვარ. მანდ მოვიდა უორენ ბაფეტი, რა ვშვებით? ხო, კიდევ ერთხელ ვამბობ, ეხლა უორენ ბაფეტს მანამდე არ გეცნობოდა არაფერი, იმე ხო და მაგას ვამბობ, ეხლა ჩვენ თუ სერიოზულად საუბრობთ, ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ ყველა ხელისუფლება მე კიდევ ერთხელ ზოგადად წინააღმდეგი ვარ, რომ ხელისუფლება, პოლიტიკა ერეოდეს ამ ტიპის საქმიანობაში. ადამიანებს უნდა დაუტოვოთ თავისუფალი არჩევანი. აქვს დაზოგავს. მიუხედავად იმისა, რომ რამდენიმე საათიანი კომუნიკაცია გექნება თქვენს კოლეგებთან, თან დავით ჯალაღონიამ და ბექაბაციკაძემ თხოვეს, რა კითხვას დაუტოვებდით ბატონო მანგაგულიას 3 საათიანი საქმის კურსის გამოშვებისთვის. დარჩება კი რაიმე კითხვა დღევანდელ. ძალიან მარტივი კითხვა არის. რატომ არენდობიან რიგითი მოქალაქეების თავისუფლებას, ჭკუას და გონებას და რატო გონია ხელისუფლებას, რომ თვითონ უფრო ბრძენია და ჭკვიანი ვიდრე რიგითი ადამიანი. ზურაბ ჭიაბერაშვილი, საპარლამენტო ფრაქცია ევროპული საქართველოს წევრი, მადლობა მას სტუდიაში ყოფნისთვის. 3 საათზე დაელოდეთ რომან გაკულიას პირდაპირ ეთერს, სადაც ამ კითხვაზე პასუხის გარდა მოისმენთ ხელისუფლების წარმომადგენელთა არგუმენტებს საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებით. მოკლე პაუზა, ზურას გავაცილებთ და სულ მალე გიბრუნდებით ძალიან საინტერესო თემით. რამდენიმე კვირის წინ რეზო ვაშეკიძის საქმიანი დილის ეთერში სტუმრობისას დავიწყეთ საუბარი თემაზე, რომელიც ერთდროულად რამდენიმე პრობლემას წარმოაჩენდა. ერთი ის, რომ მას შემდეგ, რაც ფრინველის კვერცხი და ხორცი გადასახადი დაწეს და აღრიცხვის ხვენება შეუსაბამო აღმოჩნდა რეალობასთან, მეორე იატაკქვეშეთში გადანაცვლებული ბიზნესი რეალურად უკონტროლოს ხდის უკვე თავად საკვების ხარისხს. დღეს ზურაბ უჩუმბეგაშვილთან საქართველოს მეფრინველეობის განვითარების ასოციაციის ხელმძღვანელთან გავაგრძელებთ საუბარს. ბატონო ზურაბ, უკვე ჩვენთან ერთად არის სტუდიაში, მოგესალმებით, მადლობა ამისთვის. ყველაფერს წარმოვიდგენდი გარდა ერთისა, რომ მეფრინველეობის დარგის წარმომადგენლებიც კი იხთხოვენ სამართლიანობის აღდგენას თან დარგში. რა თქმა უნდა, ბატონ ზურაბთან კომუნიკაციის შემდეგ და მადლობა მას, რომ არასდროს არ არის წინააღმდეგი BMG-სთან ინტერვიუზე იქნება ეს ვებისთვის თუ ნებისმიერი ჩვენი პროდუქტისთვის. იყო ესეთი თემა, რომ დღემდე გრძელდება საუბარი და ეს საუბრები დამეთანხმება ჩვენი საქმიანი მაყურებელი წლებია და თან უშედეგოდაც გრძელდება.
კვერცხისა და ქათმის წარმოებაზე DGG-ს მოხსნასთან დაკავშირებით. ალბათ ეს თემა კვლავ აქტუალური არა თუ კი არა და მაინც წინა პლანზე რჩება, ხო, დარგისთვის? რატო არის ეს სამართლიანობის აღდგენის საემხატოვან ნათქვამში მართლა ესე გაყვანილი დარგისთვის? ინდუსტრიისთვის ესეთი კარგი შესავალისთვის მედია და თქვენი ტელევიზია განსაკუთრებით ყოველთვის ყურადღებას იჩენდა ჩვენს მეფრინველების მიმართვა. ზუსტად ამითაც არის ამ პირობებული, რომ თელ რაღაცებში რაღაც პატარა წარმატებებს მივახციეთ. თუმცა DGG გახდა აუღებელი, ასე ვთქვათ, ციხესიმაგრე. რკინის ქალავანს გვაცვია 10 წელიწადია 12 დავდივართ, მაგრამ ჟანგი მოვედო ამ რკინის ქალავანსაც და შედეგი არ აქვს. ინდუსტრიის გამსხვილება და ახალი მოთამაშეების შემოსვლამ მაინც კი турბულენტის მიუხედავად ვის უხინს, მაგრამ ფეხზე ეს ხო არ ასე ვთქვათ ათამამებს გადაწყვეტილების მიღებებს, რომ ეს გადაწყვეტილება არ მიიღონ. აი საქმე რა შეეცეთ ბატონო გიორგი, თქვენ კარგად თქვით რა, ინდუსტრიის გამსხვილება. ეხლა მოდი ასე ციფრებს მოვიყვან და გავუღეთ ამ ციფრებს რა. წარმოიდგინეთ, რომ სადღაც 12 წლის წინა თორსა დაიწყო ამ დარგის ასე ვთქვათ განვითარება, 4 დიდი ფაბრიკა იყო და 4 საშუალო. დანარჩენი 1-10-მდე იყო მცირე საწარმოები. დღესდღეობით გვაქვს ესეთი მოცემულობა. ის 4 ფაბრიკა დარჩა დიდი, იმ 4 საშუალო ფაბრიკიდან 2 გადარჩა, 2 შეწყვიტა საქმიანობა გაკოტრდა ასე ვთქვათ და 40-ზე მეტი მცირე საწარმოო. ანუ რა ხდება, იცით, აი ამ DGG-ის სიმბიოზური უკუღმართული, რავი, რა სიტყვა ვიხმარო, არ ვიცი. არსებობა განაპირობა ის რომ ინდუსტრია როგორც ესეთი აი ფაბრიკის მიმართულებით ინდუსტრია აღარ ვითარდება. იგივე ხორცის წარმოებაში ბატონი რეზო ახსენეთ, ბატონი რეზოს წარმოება, კოდის მეფრინველობა, ნოზაძის მეფრინველობა და დამთავრდა. კი, ბევრია იქ საგარეჯოა, ის არის მუხრანია რაღაც, მაგრამ ესენი არის ოჯახური ტიპის. ეს არ არის მოცულობა. ეს არ არის მოცულობა და ზუსტად თქვენ ბრძანეთ რა, აი ხარისხი და აქედან გამომდინარე უშუალოდ აღრიცხვიანობა და სულ ყველაფერი გაცილებით ძნელია ხა ვიღაცა სადღაც სოფელში 1000 ქათა მიუზეს ფრინველი და მიხვიდა იმას რამე ან ვეტერინარული უსაფრთხოება მოთხოვა რაღაც კვები ღირებულებებზე ჩამოგდო არ არსებობს. აქ არის საჭირო კონკრეტულად ინდუსტრიული განვითარება და ინდუსტრიული განვითარება როგორ იქნება, როცა მე დავუშვათ ჩემი ინდუსტრიული საწარმოთი მინიმუმ 20%-ზე მეტ გადასახადს ვიხდი, ვიდრე ის რომელიც არ არის DGG-ს გადამხდარი და თქვენ წარმოიდგინეთ, ხო ჩვენ საუბრობდით თქვენ ეთერშიც და საერთოდ რომ ეს გამოიწვევდა ძალიან ცუდ შედეგს. 2017 წელს ევროკავშირმა დაუკვეთა საქართველოს სოფლის მეურნეობის სამინისტროს კვლევა რა ხდებოდა სოფლის მეურნეობაში. ნათესების სიმინდის დახურვის 20%-ით არის შემცირებული, 20%-ით არის შემცირებული მათი ინტერნეტში დევს, ამიტომ არ წამოვიღე მონაცემები. გამჭვირვალე ინტერნეტში დევს შეგიძლიათ ნახოთ. ხო და რაც მთავარი არის, იცით როგორ არის, ეს ყველაზე საწყენი რაც არის. ჩვენ ვიძახით რომ რეგიონში ვართ ლიდერები, ის ლიდერები ვართ, აუტსაიდერები ვართ. ანუ 2 ტონა და 100 კილოგრამია სიმინდი 1 გექტარზე მოსავლიანობა საქართველოში. ეს არის 90 წლის მონაცემები. 90-იან წლებში რაც ქონდა საქართველოს მონაცემები, აბსოლუტურად ეს არის. იგივე არის ხორბა, ჩვენ გვისწრებს აზერბაიჯანი, ჩვენ გვისწრებს სომხეთი, ჩვენ გვისწრებს თურქეთი, უკრაინაზე და რუსეთზე აღარაფერს აღარ ვლაპარაკობ. 1 გექტარზე მოსავლიანობის მიხედვით. ეს თავისთავად იწვევს ძვირ ნედლეულს, რომელიც არ არის DGG-ით დამეგრილი და ჩვენ მეფრინველებმა რო ვიყიდოთ, DGG უნდა გადავიხალოთ, კიდევ 18% გვიძვირებს. იკარგება ინტერესი ქართული მარცვლის მიმართ. რახან ქართული მარცვლის იკარგება ინტერესი ის მსხვილი მეწარმე რომელიც ეწეოდა ამ საქმიანობას აღარ საქმიანობს და ძირითადად გადავედით იმპორტზე. გადავედით იმპორტზე რა მოგცა? მარტო მარცვლეულის კუთხით 100 მილიონ დოლარამდე გადის ყოველწლიურად ამის შესაძენად და შემოსატანად. მაგას ემატება ის დეფიციტი რომელიც სამწუხაროდ ხორცის წარმოებაში აი ამ უკუღმართობების გულისთვის არსებობს და 200 მილიონ მეტზე დოლარი გადის ყოველწლიურად მეფრინველეობის კუთხით. ამ დროს დიდი ზარზეიმი გვაქვს, რომ ღვინო გავყიდეთ სადღაც. კი ბატონო, ღვინო გავყიდეთ, მაგრამ ღვინის შემოსავალს წლიურად აჭარბებს მარცვლეულის და ქათმის იმპორტი გასავალი. შეგვიძლია მონაცემები ვნახოთ რა. ხო შეგვიძლია ელემენტარულად გამოვასწოროთ, აი ელემენტარულად. არის DGG ამისი უკურნებელი და სწრაფი გადაწყვეტილება? უკურნებელი, იცით რა ვერ იქნება. აი წარმოიდგინეთ, როცა დაიწყო სიმინდის პროგრამები რა, აი იყო ხო ეს ჩამოვიტანეთ ამერიკულების და ავარიგეთ და ყველა აი აღარ ვიცოდი უკვე როგორ მეთქვა უარი იმდენი სიმინდი შემოდიოდა ქართული. მაშინაც იყო ეს DGG-ის მოძრაობები და DGG-ის ის, მაგრამ უკვე ბევრი რო იყო, მოსავალზეა. კი, ან ყველას დათესილი ქონდა, რომ სერიოზულად 100,000 გექტარზე ავიდა, მე მგონი ნათესების ფართობი და ქართული იყო და რაღაცას ეხა თვითონ ქართულიც აღარ არის, რაც არის ისიც უხარისხოა.
იმიტომ რომ ფაქტიურად მსხვილი მწარმოებელი აღარ არსებობს და თან დეღიგი აქვს. ანუ ამ დეღიგას კიდე თავისი გართულებები აქვს. მე თქვენ კორესპონდენტსაც უთხარით, ჩვენ ფაქტიურად 80% მეფრინველების ფაბრიკებისა ვართ სასამართლო დავებში. იმ არეკეთის ინდისიერი მოწოდების გულისთვის, რომელსაც ქვია დეღიგას საბუთით მოწოდებული და იმის უკან თაღლითობა. აქ მეორე საინტერესო მოვლენაა კიდე. ეს თაღლითობა შეიძლება ერთ თვის განმავლობაში აღმოფხვრილიყო, იმიტომ მოგეხსენებათ. გარდა იმისა, რომ პრობლემა არსებობს პრობლემა არსებობს სწორედ ამ დამატებითი თქვა გადასახადების ნაწილში, არსებობს ამ არსებული კანონის მონიტორინგის და აღსრულების საკითხიც. რა თქმა უნდა. წარმოიდგინეთ, არის საშუალო დონის საწარმო, ხო? იხდის დეღეგეს და იხდის ყველა გადასახადს. მას შეუძლია უბრალოდ ერთი კვირის განმავლობაში თავის თანამშრომლებზე ისე გადაანაწილოს ეს საშუალო დონის საწარმო მცირე საწარმოებო, რომ აღარც დეღეგი გადაიხადოს და აღარც ვალდებულებების უმეტესი ნაწილი მოიხსნას და მოდი რა აუხსნათ მაყურებელს, ანუ მომრავლდნენ მეწარმეები ხო, ცოდია. მცირე ზომის მეწარმეები, რომლებიც თქვენ გაწვდიან მარცვლეულს. ეს მარცვლეული არის რეალურად იმპორტირებული, ბატონ ზურაბ, შემისწორეთ თუ ვწდები. უკაცრავად ქართული წარმოების არის, ასაღებენ როგორც იმპორტირებული და მოაქვთ საბუთით. ეს საბუთი შემდეგ დგება უკვე კითხვის ნიშნის ქვეშ, რაც იწვევს თქვენ გასვლას სასამართლო სივრცეში. დი ბატონო, ზუსტად მასე მოხდა. ანუ ადრე იყო როგორ მიდიოდი ძალიან პრიმიტიულად გაძლევდნენ ნორმრიან საბუთს. ეხლა ესე აღარ არის, ელექტრონიკა განვითარდა, ელექტრონული ურთიერთობა. ატვირთულია, მომივიდა ეს ატვირთული, ნუ ეხლა რანაირად უნდა გავარჩიოს დღეში, ხმარობთ სადღაც მარტო ჩემი ფაბრიკა ხმარობს 40 ტონა მარცვლეულს. ეს არის ჩვეულებრივი, ხო და აყრელი არანაირი შეფუთვა ამას არ აქვს და არაფერი, როგორ უნდა გაარჩიო ქართული და რუსული. მოგიტანეს ჩაგაბარეს აგიტვირთეს, ხო? ყველაზე ხანგრძლივი ვადა არის ერთი თვის განმავლობაში, რომ შემოსავლების სამსახურმა ეს დაადგინოს, რომ ქართულია თუ არა. და 9 თვის შემდეგ შემოვიდნენ ჩვენ შემთხვევაში, 9 თვის შემდეგ შემოვიდნენ, რომ ეს იყო ყალბი ანგარიშ ფაქტურები. რას ელოდებოდნენ ამ 9 თვის? და ამ დღეში ვართ 80%. მესამე, მეოთხე წელიწადი არის სასამართლო დავები მიდის და არანაირი პერსპექტივა არ აქვს, რომ მოვიგოთ, იმიტომ ზოგიერთს უკვე საბოლოოდ ბოლო ინსტანციამაც უარი უთხრა. ის პიროვნება იყო ერთადერთი ას მომწოდებელი, ახლა 3-4 გახდა. სადღაც ერთი კვირით თუ 10 დღით თავშესაფარში გაუშვეს და დამთავრდა 10 დღე ყავდა თუ 2 კვირა ყავდა დაბატიმრებული და ისიც ჩვენი მოთხოვნებით და იმით რომ გამოძიება სწორი გზით სასულიყო. გამოუშვეს თაღლითობა ვერ დაუმტკიცეს, მაგრამ არ ვიცი ხო ყოველ შემთხვევაში მაგ დეტალებში ვეშ. მაშინ ბრალეულობა როგორ მტკიცდება? არ ვიცი, 2 კვირა ყავდა დაახლოებით. რომ სასამართლო დავები ინდუსტრიისთვის რჩება და გამოსავალი არ არის. იმის მაგერად რომ ტექნოლოგიურ განვითარებაზე ვიზრუნოთ, იმის მაგერად რომ ჩვენი საქმე ვაკეთოთ, ქირავთ ადვოკატებს, ხარჯავთ ფულს, დავდივართ სასამართლოში. და მადლობელი ვარ ამისთვის. ტექნოლოგიური განვითარება რამდენად ინდუსტრიას მიყვება ფეხდაფეხ განვითარება? მიყვება. აი ეს 4 ფაბრიკა ვახსენებ და ჩვენ ძალიან კარგი ურთიერთობა გვაქვს ერთმანეთში, მიუხედავად იმისა, რომ კონკურენტები ვართ, ეს იქ ძალიან ბევრი უცხოელი სპეციალისტი ჩამოყავს. თითქმის წელიწადში რამდენიმეჯერ იმართება სემინარები და გამოფენები უცხოეთში სულ ყოველას ვესწრებით და აი თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ აბსოლუტურად ყველაფერი გვაქვს გამოყენებული თუ რამე ამ მიმართულებით, გენეტიკა იქნება, კვების ტექნოლოგია იქნება. ჩამორჩენა მაკუთხით არანაირი აბსოლუტურად აი ეს 4 საწარმო არის ISO 22000-ის ფლობელი. ფაქტობრივად ევროკავშირის ის რო არის შეზღუდვა რო არ იყოს ამ ცხოველური პროდუქციის შეტანაზე, ევროკავშირის თავისუფლად შეგვიძლია ჩვენი საბუთები და დღევანდელი მდგომარეობით ბაზარიხსნელი იქნებოდა. კი ეგ ცალკე პრობლემა და ცალკე თემაა კიდე თუ გინდათ მაგაზეც სერიოზულად დაჩაგრულები ვართ. მაგრამ საერთოდ ციაში არა ვართ იმ ქვეყნებისა, ვისაც შეგვიძლია ცხოველური საქონლის შეტანა და რაღაც გვინდოდა ეს ინდუსტრიალიზაცია და ევროპასთან ასოცირება ჩვენი კუთხით არ ვიცი. თქვენ დარგიდან გადმომდინარე. ცხოველური წარმოშობის პროდუქციის შეტანაზე ევროპას აქვს სია ქვეყნების, მესამე ქვეყნების რომელშიც არა ვართ. ანუ ძალიანაც იდეალური პროდუქტი რო ვაწარმოოთ, ჩვენ სიაში არა ვართ და მოკლედ სულ რომ მათი აბსოლუტურად დააკმაყოფილოთ, სიაში უნდა ჩავჯდეთ ჯერ. სიაში რო ჩავჯდეთ, იქ ჩამონათვალი ნახეთ ევროკავშირის 696 ადგილება, იქ სასწაული წელი არ ვიცი. უნდა დავამტკიცოთ, რომ ის ორგანო, ანუ ამ შემთხვევაში სოფლის მეურნეობის სამინისტრო, რომელიც არის ჩვენთვის ლიცენზიის მომცემი, რომ გავიტანოთ ევროპაში, არის დამოუკიდებელი გადაწყვეტილების მიღებაში, არ არის არავის დამოკიდებული და სამდა აღვიღოთ და რა უნდა გავაკეთოთ ასე. ბატონ ზურაბ, რეზუმირებისთვის დღეს თემა არაკეთილსინდისიერი მოთამაშეები, უпростоრად არალეგალური მოთამაშეები, რომლებიც ინდუსტრიის მთავარ მოთამაშეებს დარტყმის ქვეშ აყენებენ. არა, კრიმინალია მარტივი ხა, ეს არის ფიქტიური დღეს ანგარიშ ფაქტურა. ნიშანი ჩდება, აი მაგ ერთ თემაში ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი ჩდება რა. კიდე კარგი რომ მაშინ ბატონი გიორგი გოხარია იყოს ომბუდსმენი და ძალიან ისეთი კაი კომუნიკაცია ქონდა და ის დაგვეხმარა, თორე საქმიანობას შეგვიჩერებდნენ, ხელა ჯარიმები დაგვეცა.
ხوარჩება კიდე პრობლემა, რომელზეც აი პრობლემა კიდევ კანონმდებლობაში ისევე როგორც აი დღეს მიმართებაში კანონმდებლობაშიც არის ერთი პატარა პრობლემა. მე ვფიქრობ, რომ ეს ახლა არის პრობლემა პატარა, თორე შეიძლება ძალიან დიდი გახდეს. ჩვენ გვაქვს აბსოლუტურად სპეციფიკური მიმართულება, გვაქვს ძალიან პატარა ლოკაციაზე ძალიან დიდი პოპულაციების, ასე ვთქვათ, თავმოყრის ადგილი და არ შეიძლება რომ საქმიანობა არ იყოს ლიცენზირებული. ანუ როგორ არის იცით, აი დღეს გაგვიჩნდა ჩვენ სურვილი, ხვალ შეგვიძლია ფაბრიკა გავხსნათ. არა აქვს ამას მნიშვნელობა, ჩვენ სწორ ადგილას გავხსენით, მოქალაქეებთან ახლოს, ქალაქთან ახლოს, გვაქვს ცოდნა ამ ცოცხალ ორგანიზმთან ურთიერთობის, არა გვაქვს და რას ვაკეთებთ. გაგიჩნდა სურვილი გახსენეთ. გადასარევია, როცა ბიზნესის დაწყება ესეთი ადგილია. სტანდარტებიც იქით იყოს, იცით როგორ არის ახლა. ჩემ პრობლემაში ფაბრიკაში მაგალითად 300,000 ფრინველეზის, ხო 200 მეტრში გამიხსნა სხვა საწარმო, სადაც არის 20-25 მსხვილფეხა საქონელი. ფედერალური ეს არანაირად არ შეიძლება. მინიმუმ 3 კილომეტრი რადიუსი მაინც უნდა იყოს სხვადასხვა პოპულაციებს შორის, რომ ასეთი ნებართვა მიცე. ჩვენთან არ იზღუდება. ის რომ არ იზღუდება, ერთი მხრივ კარგია, მაგრამ ეს არ შეზღუდვა, არ უნდა იყოს გიჟი თავისუფალის დონეზე რა. ანუ რაღაცა მაინც რეგულაცია უნდა არსებობდეს, ვინაიდან ცოცხალ არსებასთან აკ ხო საქმე. მადლობა დიდი მობრძანებით. პირიქით მადლობა. ყოველთვის ყურადღებით ვიქნებით. ზურაბ უჩუმბეგაშვილი საქართველოს მეფრინველების განვითარების ასოციაციის ხელმძღვანელი უსტუმრობდა. ეხლა კი ეთერს შოთას უთმობთ, რომელიც წარმოგვიდგენს ვალუტის არათუ პროგნოზი ბოლოს კი დარწმუნებული ვარ ექნება, მაგრამ მანამდე კი მიმოხილვა იქნება გასული კვირის. შოთა დილამშვიდობის. დილამშვიდობის, მიმოხილვა დავიწყოთ პარასკევის სავაჭრო დღის ბოლოთი, რადგან კვირის ვაჭრობა დასავლურ ბირჟებზე ჯერ არ განახლებულა. გასულ კვირას გითხარით, რომ ინვესტორები ელოდნენ ამერიკაში საქმების ანგარიშის გამოსვლა. შრომის დეპარტამენტმა გაასაჯაროვა ანგარიში, რომლის მიხედვითაც ამერიკის ეკონომიკას გასულ თვეში 313,000-ზე მეტი სამუშაო ადგილი დაემატა, როცა პროგნოზირებული იყო 200,000. წელიწადნახევრის განმავლობაში ერთ თვეში ამ ხელა ზრდა არ დაფიქსირებულა ამერიკაში, თუმცა ანგარიშმა ასევე აჩვენა, რომ დასაქმების ზრდას ფეხს ვერ უწყობს ხელფასების ზრდა. წლის განმავლობაში ხელფასების ზრდის მაჩვენებელი 2.6%-ია, მაშინ როცა იანვარში 2.8% იყო. ხელფასების ზრდის შენელება თანხმდენაში არ მოდის მოლოდინთან, რომ ფედერალური სარეზერვო ბანკი 4-ჯერ გაზრდის წელს რეფინანსირების განაკვეთს, რაც დოლარში ინვესტირების მიმართ ინტერესს ანელებს, რადგან შედარებით დაბალი რეფინანსირების განაკვეთი შედარებით იაფ დოლარს ნიშნავს. დოლარი ისედაც საკმაოდ დასუსტებული იყო კვირის დასაწყისში, რაც სავაჭრო რეგულაციებს უკავშირდება. პრეზიდენტმა ტრამპმა გადაწყვიტა ამერიკაში ალუმინისა და რკინის იმპორტზე მაღალი ტარიფები დააწესოს. ამას ამერიკის სავაჭრო პარტნიორები ევროკავშირი, ჩინეთი და კანადა გულთბილად ვერ შეხვდებიან და მათი შეთანხმებული მოქმედება ამის წინააღმდეგ თუ კი რა თქმა უნდა ამაზე წავლენ და ასე დაიძაბება სიტუაცია, ამერიკულ აქტივებს გაიაფებით დაემუქრება. თუმცა მოგვიანებით თეთრმა სახლმა გააკეთა განცხადება კვირის შუაში, რომ ამერიკის მთავარი სავაჭრო პარტნიორები კანადა და მექსიკა გამონაკლისები იქნებიან და მათ ტარიფები ალუმინის და რკინის იმპორტზე არ გაუზვირდებათ. ამან დოლარი ოდნავ მოამჯობინა. ისევ პარასკევი დღის ბოლოს, ანუ კვირის საბოლოო შედეგს რომ დაუბრუნდეთ, უშუალოდ სხვადასხვა ვალუტების მიმართ ევრო კვლავ დოლარი და 23 ცენტი ღირს, ევროს გაიაფება წინა დღეს მოხდა ხუთშაბათს, რადგან წარმოიშვა საფუძვლიანი ეჭვები, რამდენად მყარია ევროპის ცენტრალური ბანკის პრეზიდენტის მარიო დრაგის გადაწყვეტილება, ნამდვილად ქმედითი ნაბიჯები გადადგას, რათა შეაფერხოს მონეტარული შემსუბუქების პროგრამა, თუმცა დრაგი მისიც თქვა, რომ პროტექციონიზმის ზრდა საფრთხეა მთელი ევროზონის ეკონომიკისთვის. კვირის ბოლოს დოლარმა კვირის საუკეთესო მაჩვენებელი დადო იაპონური იენის მიმართ და წინა დღესთან შედარებით 0.5%-ით გაიზარდა. ახლა 1 დოლარის ფასი 7 იანს უახლოვდება. იაპონური ვალუტა შეასუსტა ქვეყნის ცენტრალური ბანკის გადაწყვეტილებამ უცვლელი დატოვოს მონეტარული პოლიტიკა, სანამ ინფლაცია მიზნობრივ მაჩვენებელზე დაბლა. იაპონიაში მონეტარული შემსუბუქების პროგრამა როგორც ჩანს გაგრძელდება. ამან იენი ევროს მიმართაც შეასუსტა და მასთან შედარებითაც 0.5%-ით როგორც დოლართან. დოლარის მიმართ გაძვირდა გირვანქა სტერლინგი პროცენტის 13 და ახლა მისი ფასი დოლარსა და 38.9 ცენტს შეადგენს. ბრიტანული ვალუტა გაამყარა ანგარიშმა, რომლის მიხედვითაც გაერთიანებული სამეფოს საწარმოო სექტორი იზრდება. რაც შეეხება მომდევნო კვირას, ინვესტორები სამშაბათს დაელოდებიან ამერიკის შეერთებული შტატების
დოლარის ინფლაციის მონაცემებს, რათა განსაზღვრონ რაიმე ზემოქმედების უნარი თუ აქვს მას მონეტარული პოლიტიკის გამკაცრების მიმართულებით. ევროზონაშიც ინფლაციის მაჩვენებლებს ელიან, რომელიც ასევე მიმდინარე კვირაში გასაჯარავდება. ამერიკაში კი დამატებით მონაცემებს ელიან საბინადრო სექტორიდან უძრავი ქონების ბაზარზე მიმდინარე ტემპების შესახებ. ყველა ამ ანგარიშს უკვე მომავალ ორშაბათს კი პატაკებთ. მაგრამ მანამდე კიდევ ვერჯერ შევხვდებით სავარაუდოდ პარასკევამდეც, მაგრამ მადლობა შოთას. მადლობა საინტერესო ორშაბათისთვის. ქალების ნარატივის დრო დგება, საქმის კურსით საკმაოდ ბევრჯერ და საინტერესო დავაანონსეთ. ბევრი ექსკლუზივი აქვს წინ გვანცალაღიძეს, შემდეგ უკვე დავით ჯალაღონიას და ბექა ბაციკაძის წყვილს. ნახოთ და იყავით საქმის კურსში ბიზნესის და ეკონომიკის მიმდინარე ამბების და მოვლენების. ჩვენ ხვალამდე გეშვიდობებით, 800 რომ დააკლდება 5 წუთი, კვლავ აქ TV პირველზე ხვდებით ერთმანეთს. BMG არ წყვეტს ეთერს, სულ 10 წუთში ქალების ნარატივი და გვანცალაღიძე.